მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა ვისაუბრო ლოცვის არსის შესახებ. ძალიან ბევრს ადამიანს აინტერესებს, რომ აი რა არის ლოცვა მაგალითად. ლოცვას უწოდებენ ვიღაცის მიერ დაწერილ ტექსტებს, გამოგონილ ტექსტებს და ეხლა მე თუ აი ეს წავიკითხე, ეს დილასაღამოს ლოცვები, აი ეს დილოცვანი, გამოდის, რომ ვითომ ღმერთს ვაამიამეთ და რაღაცა ჩათვლები გავაკეთეთ ღმერთთან, წარმოიდგინე. ამაში ბევრი კითხვები მქონდა ხოლმე, თუნდაც ზიარების და ლოცვები, აი ჯერ უყური როგორ არის დაწყვილებული, ხო, აი ნახეთ. დილის ლოცვები, საღამოს ლოცვები, ზიარების წინა სამბადლობელი ლოცვები, საყოველდღიო ლოცვანი და ღირსასის ნაცვლად სათქმელი ლოცვები. ზობის კვირას აღდგომიდან ამაღლებამდე და აი თითქოს რაღაცა დაყოფილი არის. ლოცვები ასე თუ ისე რაღაცა სქემებად თან გაფორმება რაღაც ყველაფერი. მაგრამ შინაარსი თუ არ მესმის მე რაზე ლოცულობ, როგორ უნდა გაგიგოს ღმერთმა, თუ შენ თონას არ გესმის რას საუბრობ, რასე საუბრები მას, ხო, რასე უნდა, იმიტომ რომ ღმერთი ცოცხალი ღმერთი არის და როგორც ახლა მაგალითად თქვენ გესმით ჩემი და მე მესმის თქვენი, ასევე ესმის უფალსაც და არაფერი არ მისგან დაფარული ცისქვეშეთში. სანამ თხოვდეთ მამას იქამდე იცით, იცის მან რაც გჭირდებათ, ხო, აი ეს ლოცვის არსი ღმერთმა როგორ ჩამოყალიბა, იცი, როდესაც თქვა რომ როგორ ვილოცოთ, ხო, როდესაც მოწაფემ არა უთხრა ზიესო, თქვა რომ ასე ილოცეთ მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, ხო, აი ეს მამაო ჩვენოს ლოცვა, ანუ ლოცვა არის მამაო ჩვენო, არის ლოცვის ფორმა, ლოცვის გეგმა, თუ რა შეიცავს ლოცვით მდგომარეობას. აი ლოცვა ქრისტიანისათვის, ქრისტიანულ გაგებით არის შინაგანი მდგომარეობა, ხო, როგორც პავლე მოციქული ამბობს, გამუდმებით ლოცვებით. ესე იგი ლოცვა თუ თქვათ არის დაწერილის წაკითხვა, აი თქვათ დილის ლოცვები, ხო, მე ამას წავიკითხავ რაღაც 10 წუთში, აი ამ ლოცვას და დავასრულებ. და პავლე მოციქული მეუბნება, რომ გამუდმებითი ილოცეთ, ანუ გამუდმებით ლოცვა რაც ნიშნავს, რომ გამუდმებით უნდა კონდეს, ასე თქვათ, შინაგანი მდგომარეობა სულ უნდა მზად იყოს ლოცვისათვის. ამის თამასთან დაკავშირებით პავლე მოციქული რომელთა წერილის მერვე თავში კარგად აღალიგებს, ხო, ჩვენ არ ვიცით რისთვის ვილოცოთ, ან როგორ ვილოცოთ, არამედ სული მამისა ჩვენის არის მეოხი ჩვენი გამოუთმელი ოხრით. აი ეს ოხრა, ხო, ანუ ეს ლოცვას არ უწოდებს პავლე მოციქული რაღაცა ვიღაცის მიერ დაწერილი ტექსტ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ეს ლოცვანი, აი თუნდაც მართლმადიდებლების მიერ შედგენილი ლოცვანი. და აი აქ ლოცვანში შედის ახლა მაგალითად მიწყალემე ღმერთ 49 ფსალმური, ბრწამსი, მამაო ჩვენო, აღდგომი ძირისგან შეგვიდები ჩვენ სახლი და ყოველ აი ესეთი რაღაცები რა, გალობას აქ გიღადებ ჩვენ ზიერო, წმინდა ხარ, წმინდა ხარ და ანუ რაღაცა შელოცვილობას უფრო გავს აი ეს მართლმადიდებლური ლოცვის ფორმა, ვიდრე თავისთავად ლოცვის არს. იმიტომ რომ ლოცვის არსი არ არის მხოლოდ დაწერილი წაკითხვა, როგორც აი მაგალითად სახარებისეული ტექსტები აქციეს ლოცვის ფორმად. დადგებიან თქვა ხატის წინ ახალ მამაო მოთხრა, პიჯვარი გადაიწერე და წავიდა. ესე იგი დღეს ერთთავი სახარება, დღეს ერთთავი სამოციქული და შედალოცვლო შენა ვალდებულების მოღდის მიზნის რო კითხულობ, შენ გესმის ის რაც წაიკითხე, თან ძველ ქართულად არის ისე რომ ადამიანმა ვერ გაიგოს. და რო კითხო ადამიანს, ესე იგი ერთხელ ერთ პოსტი დავწერე რომაელთა ეპისტოლეზე, ასე თქვა და ვიღაცა გოგო მომწერა, გოგო იყო ახალგაზრდა გოგო, რომ ისაო აქ ლოცვების დასადები ადგილი არ არისო ფეისბუქი. მე ვუთხარი უკაცრავად მეთქი კაცო, ვინ თქვა რომ მე რაც დავწერე ხა ის ლოცვა ამეთქი რა, პავლე მოციქულის წერილები ლოცვა არის თუ ინფორმაცია არ ქრისტეს სახარების შესახებ? აი ეს როგორი გაუკუღმართება აქვს, ესე იგი ხდელ მარცა უხსნა, რომ პავლე მოციქულის ეპისტოლების კითხვა არ არის სათავისთავად ლოცვა კი არ არის, არამედ გააზრება სახარებისეული შემეცნებითი, ქრისტეს შემეცნებითი ფორმის. ეხლა მინდა ლოცვის ძალის შესახებ თქვა, ანუ ამერიკაც სახელდობ რა არის ლოცვის ძალა. ლოცვის ძალა არ არის თქვენს მიერ წარმოთქმული სიტყვები. ლოცვის ძალა არც იმასთან არ დაკავშირებული, რას ლოცლობთ ან როგორ ლოცლობთ, როგორც პავლე მოციქული ამბობს რომაელთა მარცხილში, ხო? ლოცვას ღმერთთან საუბარს უწოდებთ. მაგრამ
ეს გაცილებით მეტია ვიდრე საუბარი, ღმერთთან საუბარი. ლოცვა თაყვანისცემის აქტია, რომელიც განადიდებს ღმერთს და აძლიერებს ჩვენს სწრაფას მისკენ. გვაგზნობინებს, როგორ გვჭირდება ღმერთი. ლოცვით ჩვენ მოკავშირდებით მას, ვინც ჩვენი არსებობის სათავე და მიზანია. ყოველ შემძლე უფალი ღმერთი პასუხს სცემს ჩვენს ლოცვას. ფსალმუნების მე-16 ფსალმუნის პირველ მუხლში მკითხულობთ. ისმინე უფალო სიმართლე, ყური მოაპყარ ჩემს ხალხს, გაიგონე ჩემი ლოცვა უბიწო ბაგეებიდან. და 23 ფსალმუნის მე-16 მუხლში მკითხულობთ. მოუხმობენ და ისმენს უფალი იხსნის ყველა გასაჭირისელა. აი მოუხმობენ და ისმენს უფალი, ესე იგი ღმერთი მართალ და ლოცვას შეისმენს. აი მაგალითად, როდესაც დააპირა სამ ანგელოზმა, ხო? ასე თქვა, სოდომ და გომორში ჩასვლა და გაგება თუ იქ რა ხდება, რომ გაენადგურებინათ, ხო? ჯერ უნდა გაეგოთ და მერე გაენადგურებინათ, დავალებული იყო ესე. ღვთისმიერ და ერთ-ერთი ანგელოზი იყო ღვთის ძე, დიდი ზრახვის ანგელოზი, როგორც წერია, ხო, რჯულში, იესო ქრისტეზე. და ზუსტად ეს ანგელოზი ეონება, რომ გაისათო, ან მოვალდას შენს არასო იყოლება ძე. და ეს სამი ანგელოზის სტუმრობას იყო განპირობებული იმით, რომ როგორ დაუმოლო აბრაამს, თუ რას ვაპირებ მე ჩემს მორჩილს აბრაამს. ღმერთი არაფერს ისე არ გააკეთებს, თუ მის წმინდანს, მის ასე ვთქვათ, მეგობარს და მის მორჩილს არ განუცხადებს თავის საქმეს, ხო? თუ რას დააპირებს. ესე იგი, აბრაამს ეუბნება, რომ აპირებს სოდომ და გომორის ასე ვთქვათ დასჯას და აბრაამი ლოცულობს, ანუ პირადად ევედრება ღმერთს, რომ 40 კაც თუ იქნება, ან 30 ან 10, ბოლო 10-მდე ჩამოიყვანს რა რაოდენობას და ბოლო 3 კაციც კი არ აღმოჩნდა იმ ქალაქში, რომ ღმერთს თავისი რისხვა შეეჩერებინა სოდომზე. არა მარტო 3 კაცი, არამედ მთელი მოსახლეობა ისე იყო ათქოფილი ამ მამათმავლობის ცოდვაში, რომ თავად ლოთი როდესაც შედის იქ და დასახლდება, კარებს ჩამოუღებენ კაკუნით, რომ ესე იგი გინდა რომ შეგიცნოთ რა. დიან პატარიანად ყველა ერთმანეთს აუპატიურებდა, ასე ვთქვათ, და ის ჩვეულებრივი მოვლენა იყო მაქალაქში. ეს ვარ გავრცელებულიყო და დიდი მეტასტაზები არ გამოეღო კაცობრიობაში და სენი არ ყოფილიყო. ამიტომ ღმერთმა, როგორც მკურნალმა, საუკეთესო მკურნალმა, ეს როგორც აი ესეც მოუშუშებელი აი ჭრილობასავით, ეს საბოლოოდ აღმოფხვა, ის რო დღემდე ასდილს ყვამლი იმ ადგილს, სადაც ცეცხლოვანი გოგირდოვანი წვიმა აწვიმა, ხო? მადამს და მარილიან აქცია, მარილად, მარილის იმად ქანდაკებად ის ლოთის ცოლიც რო უკან რომ მიიხედა. საოცარი სასჯელი განუმზადა ღმერთმა სახარების ურჩიძე ძეებს. ამიტომ როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ ღმერთი კაცთმოყვარეა, ღმერთი შემწნარებელია, არ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ეს ჩვენ და სასარგებლოდ და იმით, რომ აი ღმერთი ჩემი ღმერთი დამსჯელი არ არის და ღმერთს ძინავს და მოდი და ჩავედინოთ უსამართლობა, რომ მაინც ღმერთი ვერ ხედავს და სად არის ღმერთის სამართალი. აი რაღაცა სასოცარკვეთილების გააზრება არის, რომ ვითომ ღმერთს ძინავს და მაინც ვერ დაინახავს და მოდი ვცოდოთ, შევცოდოთ ღმერთს, რადგან ვერ ხედავს. ესე იგი, როგორი კარსტმოყვარიც არის ღმერთი, ამ ზიონო კროპი ისეთივე დამსჯელიც არის. აბა ვინ მოახდინა წარღვნა, ვინ მოახდინა სოდომ და გომორის ასე ვთქვათ დასჯა, ვინ მოახდინა ასე ვთქვათ ცეცხლოვანის სულით, რომ შთანთქა 3000 კაცი, ხო, ელიას დროს, ელისეს დროსაც. ასევე იერუსალიმის ტაძარი ვინ დაანგრია, ხო? ეს ხო ღმერთი მოქმედებს ყველაფერს მტრის ხელითაც და ჩაოლებრად ადამიანი ღვთისმშობლობა ამ შვილობა შენ რომაელებში მტერს იგულისხმებ თუ ებრაელებში იგულისხმებ მტერს. მტერი მტერი არის, ხო, მშვილობა რა რაციას, ნაციას და ეროვნებას, ასე ვთქვათ, ყველანი ერთი მამის შვილები ვართ, ნოედან წამოვედით კაცობრი ხორციელად და ერთი კიდობრიდან ეს გამოსული. თვითონ დავად ყურაშიც წერია, რომ ესე იგი მე ერთი სარწმუნოება მივეცი მათ, ხოლო მათ დაყვეს ერებად, სარწმუნოებად და რელიგიებად. ხოლო მე თავიდან ერთნი იყვნენ და ერთი რელიგია ჰქონდათ. ანუ გამოდის, რომ სამ კაცს, ანუ ერთი ოჯახიდან, ეს ოჯახიდან გამოვიდნენ კიდობრიდან, მათ ჰქონდათ ერთი რელიგია. აი რელიგიაც არ არის, ერთი სარწმუნოება, რომელიც თავად მამა ღმერთმა მისცა მათ. მაგრამ როგორც ჩანს, არ მოისმინეს. არ მოისმინეს. და არ მიიღეს ღმერთი. ეხლა აქ ერთი მნიშვნელოვანი რამე არის ლოცვით მდგომარეობაში, ან ადამიანის ლოცვით მდგომარეობაში იყოფება ხუთი ფორმა გამოყოფილი, ასე ვთქვათ, განმარტებებით წმინდა ადამიანთა მიერ და ზოგი უწოდებს
ასე ვთქვათ, ფარულ დაფარულ ლოცვას, შინაგან ლოცვას სულიწმინდის მოსვლის შესახებ. რადგანაც თავად სულია მეოხი, ჩვენი უთქმელი ოხრით, როგორც ამოს პავლე მოციქო, ჯერ კიდევ არ ვიცით რანი ვიქნებით, არ გამოცხადდებულა და ჩვენ ვართ ჩვენის ხეულის ხსნის მოდში. პირველი იოანეს წერილის მეხუთე თავის მეთოთხმეტე მეთხუთმეტე მუხლებში დაწერილია: და აჰა, რა გულდაჯერება გვაქვს მის მიმართ, რომ როცა რამე ვთხოვთ მისი ნებისამიერ, იგი გვისმენს. ხოლო როცა ვიცით, რომ იგი გვისმენს, რასაც კი ვთხოვთ, ისიც ვიცით, რომ გვაქვს, რაც მისგან ვითხოვეთ. ანუ ქრისტიანი მდგომარეობა როგორი არის, ლოცვით, იცი? ესე იგი, სანამ რამეს ვთხო ღმერთს, იქამდე იცი შენ რა გაქვს, ხო? იქამდე შენ იცი, რასაც ვთხოვ და რაც გაქვს, იმას ვთხოვ. როგორი რაღაცა, იცი? ლოცვით ფორმა, ეხლა ამუხლებით, მუხლებში თუ ამუხლების მიხედვით თუ მიჩვენებთ, ლოცვის ფორმა არ არის რაღაცა ნაკლდევანების შევსება, რომ შენ რაღაცა გაკლია და ღმერთს ვთხოვს, რომ შეგვისოს. აი ეს არ არის ლოცვითი ფორმა. წმინდა წერილი ლოცვას ამ ფორმით არ უწოდებს, რომ ეს ლოცვა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აი პირველი იოანეს წერილის მეხუთე თავის მეთოთხმეტე მეთხუთმეტე მუხლებში ვკითხულობთ: და აჰა, რა გულდაჯერება გვაქვს მის მიმართ, რომ როცა რამეს ვთხოვთ მისი ნებისამიერ, იგი გვისმენს. ხოლო როცა ვიცით, რომ იგი გვისმენს, ანუ ღმერთი გვისმენს, რასაც კი ვთხოვთ, ისიც ვიცით, რომ გვაქვს უკვე, რაც მისგან ვითხოვეთ. და პარალელები მინდა გავავლო, ასე ვთქვათ, მათეს ახარების მე-6 თავის მე-17 მუხლთან, სადაც იესო კითხავს მათ, ვინც ახალხოდ ლოცულობენ, ანუ ვინც მრავალ სიტყვაობენ ლოცვისას. და სანამ ამ მუხლს მოვიყვანე მათეს ახარებიდან, იქამდე მინდა პარალელი გავავლო პავლეს წერილებთან, კორინთელებს რომ წერს, რომ ესე იგი, როდესაც ტაძარში, ან ტაძარში არა, ეკლესიაში, ანუ შესაკრებელში, ქრისტიანთა ერთობაში, ანუ შეიძლება შესაკრებელი ესეც იყოს, როდესაც იკრიბებით 2-3 კაცი, ასე ვთქვათ, ჯობია ხუთი სიტყვა თქვა ამ ეკლესიაში გასაგონად და გასაგებად, რომ ადამიანის და შემსვენელებს მიუაწვდინო, ვიდრე მრავალი სიტყვა თქვა და გაუგებარი, რაც ჩემი პირიდან ამოვიდა, ხო? თუ გონებით არ არის ეს და თუ ადამიანმა არ გაიაზრა, რას ლაპარაკობს და რას ესაუბრება ღმერთს. თუ არ არის განმარტებელი და ამხსნელი ამ სიტყვებისა, რაც ჩემი პირიდან გამოდის, მაშინ ჯობიაო ჩუმად იყვნეს უყოლანიო და ყველამ თავთავის ღმერთის მიმართ ილოცოს. თვითონ თავისთვის დუმარეთ იყოს და ილოცოს. აი ეს არის ეკლესიის გაგება ლოცვის ლოცვითი ფორმის და ლოცვითი არსის შესახებ. ესე იგი, ლოცვა არ არის ვიღაცის მიერ დაწერილი წიგნების და სტატიების და რაღაცის წაკითხულის რაღაცა გააზრება თუ რაღაცა ფორმა რა. ლოცვითი მდგომარეობა ეს არის ის, რომ სანამ შენ ვთხოვ მამას, მამა მიქამდე იცი შენ რა გჭირდება და შენც იცი რაც გაქვს და ასე ვთქვათ, გისმენს ღმერთი, ევედრები. შენ იმას კი არ ვთხოვ ღმერთს, რაც გაკლია რომ მოგანიჭოს. ყურე, ღმერთს ვთხოვ შენ იმას, რაც იცი რომ შენში არის. აი მაგალითად იაკობის წერილში ვკითხულობთ ესეთ რაღაცას, რომ ვისაც აკლია სიბრძნეო, ღმერთს ვთხოვს და სრულქმნილად მიანიჭებს მას ამ სიბრძნესო, ცოდნას, ხო? ესე იგი, აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ ქრისტიანებს ცოდნა გვაკლიან რაღაც დანაკლისი გვაქვს, არამედ ეს ქრისტიანული შემეცნება არის დაუსრულებელი პროცესი. დაუსრულებელი პროცესი და მამის სული მეტყველებს ყველა ქრისტიანში. თავისთავად ადამიანის მიერ აკი არ არის მოგონილი, გააზრებული, მოხარშული რაღაცა პოლიტიკურად შეფუთული და რაღაცა გარჩევითი ფორმის, ხო? არამედ ეს არის სულიწმიდისაგან მოვლენილი, რომელსაც გამარტავთ სულიერით. რადგანაც შვინვერს არის მის სულიერი კაცის საუბარი. ამიტომ, როდესაც ვლაპარაკობთ, ჩვენსაც კი ვლაპარაკობთ, ჩვენს მიერ შეთხსულს და ჩვენს მიერ მოგონილს და ჩვენი აზრების ნათითხს კი არ ვლაპარაკობთ, არამედ ვლაპარაკობთ ის, რაც გვისწავლია სულიწმიდისაგან. ეს არის ქრისტიანული გააზრება. ახლა იესო ხომ კითხავს იმათ, ვინც სახალხოდ საჯაროდ ასე ლოცვით ფორმა, სხვა ზარებს რეკავენ და ლოცვა დაიწყო იძახიან. კაი, მიდიხარ და ხმამაღლა კითხულობენ სხვების გასაგონად და შენ არაფერი არ გესმის. ლოცვა ეს არის პიროვნული მდგომარეობა, პიროვნული ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. არ შეიძლება ვიღაცა მედავითნე კითხულობზე შენ იმას მოუსმინო და ამას დაუძახო ლოცვითი ფორმა, რადგანაც იმისი სიტყვები მოქმედებს. დადგები და იმას სახში წაიკითხავ და ჩაოლებრივად იმოქმედებს მაშინ თუ ესეთი რაღაცა, ხო? რატო არის ეს მაგალითად თავშეყრის ადგილას და ასე ვთქვათ, რელიგი ქრისტიანობა აქციეს თავშეყრის რელიგიად. ქრისტიანობა თავშეყრის რელიგია არ არის. საერთოდ რელიგია არ არის, იმიტომ რომ ქრისტიანების შერკვეს რომაელებმა იქამდე ქრისტიანებს არ ეწოდებოდათ ქრისტიანები. პირველად ეწოდათ ანტიოქიაში ქრისტიანები, ხო? ანტიოქიაში დაარქვეს ქრისტიანები. ეს არნიშნავდა, რომ რაღაცა რელიგიური მიმდევრები იყვნენ, ხო? იმიტომ რომ ქრისტიანებს სასუფეველი სკოლა დაარსა, ასე ვთქვათ.
და ასწავლიდა ცათასასუფ სამეფოს შესახებ სწავლებას. მოახლოებულია ცათასასუფეველი და ასე ვთქვათ, გაემზადეთ, ხო აქვე არის, თუ თქვენ სკოლებში არისო და ახალ მინდა მე წავიგით მათეს სახარების მე-6 თავის მე-7 მომხლები, სადაც იესო ლაპარაკობს ზუსტად ამაზე, რომ აი ესეთი ლოცვის ფორმა, რომელიც დღეს მართლმადიდებლებს აქვთ, ეს არის წარმართული. წარმართული ტრადიცია. იმიტომ ლოცვის ფორმა არ შეიძლება იყოს მრავალსიტყვაობა და გაუგებარი რაღაცა კურთხევანიდან დაკითხული ტექსტები. აი კურთხევანი, ხო არის, ხოდეს რო აქ საკურთხეველში კითხულობს და გალობელი რო ეთახმება რაღაცებს რო აკეთებენ, ხო, საქმეს გააქნევს, მე და მე მშვიდობით უფლის ამიმართ. აი რა ფორმა არის ეს ლოცვის? მე და მე მშვიდობით უფლის ამიმართ ვილოცოთ. და რა, უფალო შეგვიწყალე. ეს არის ლოცვითი ფორმის გააზრება ქრისტიანული გაგებით. უფლის ამიმართ ვილოცოთ, რა უნდა ილოცო? მშვიდობისათვის, დაცვისათვის და აი რო აგრძელებენ ხოლმე, კიდე აგრძელებენ. თავრობისათვის, ხედრობისათვის, ამისათვის, იმისათვის, ქალაქისათვის, ეპარქიისათვის. აი რა, ეს ლოცვა არ არის. ეს არის რაღაცა თქოს შელოცვების სახით, რაღაც აიგითხე და რაღაცა გამოფწყინდა ვითომ რაღაცა მათ. სატანაც ხო ნათლის ანგელოზის სახეს ეგებდა, რა გამორიცხულია, რომ მის მსახურებსაც ღვთისმსახურება დამოკონდეს თავი. და ფაქტის სახეზე არის რა ეხა. იესო ქრისტე არ დადიოდა მოოქროვილი რაღაც ასაცმლი და გუმბათის რაღაცა მიტრებით და არც მისი მოციქულები გამოირჩეოდნენ ძვირფასი სამოსლებით. ჯერ მაკედონაში ეტყო, რომ ეს რელიგია არის არასწორი. წავიკითხოთ ახლა ეს ტექსტები, გაგვიძლია ჩვენ საუბარი და შემდეგში გადავიდეთ უკვე ისააკ ასურის ასე ვთქვათ, ფარული ლოცვის შესახებ, საუბრები ფარული ლოცვის შესახებ. ისააკ ასური ძალიან ძლიერი ასე ვთქვათ სასულიერო მოღვაწე იყო, წმინდა ადამიანი, რომელმაც ასე ვთქვათ შეძლო გააზრება იმისა, თუ რა არის ლოცვითი მდგომარეობა ქრისტიანის. და სხვადასხვა ძალიან კარგად აყალიბებს თავის საუბრებში ფარული ლოცვის შესახებ, საუბრები ფარული ლოცვის შესახებ. იესო ამბობს, აი ხოლო ლოცვის დროს ნუ ილაპარაკებ ზედმეტ წარმართებით, ვინაიდან მათ გონიათ, რომ თავიანთი მრავალსიტყვაობის გამო შესმენილი იქნებიან. ნუ მიბაძავთ მათ, ვინაიდან თქვენმა მამა მისის რა გიჭირთ თქვენ, ვიდრე სთხოვდეთ მას. აი ეს სიტყვები მათე სახარებ მე-6 მე-7 მერვე თავი, მერვე მუხლები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც პიტაპირ აკრიტიკებს ასე ვთქვათ მართმადებლურ სწავლებას მათე სახარების ეს მუხლები მე-6 თავის. ღმერთი გეუბნება იესო ქრისტე, რომ ზედმეტ სიტყვებს ნუ დახარჯავ ლოცვაში. ნუ მოაჩვენებ ადამიანებს თავს მარხულად, ლოცვოდად, ვითომ აი ახალ მე ბევრ ტექსტებს ვკითხულობ. ჯერ ეს არის დასაწყისი უბრალოდ, აი ელემენტარული, რომ ლოცვები, დიდი ლოცვები, საღამოლოცვები რეჟიმში ჩადგე და ილოცო. თორე თავისთავად ეს რო ლოცვის ფორმა არ არის, ამას ნებისმიერი წმინდა მამა ასე ვთქვათ მამებს რო ეძახიან, ჯერ ჩემ მეტ მამას ვერ დაუძახებ, იმიტომ რომ ერთია მამა. წმინდა მამა კი არა, წმინდა ადამიანი, რომელმაც მიაღწია განჭვრეტას სული წმინდის, ხო? და რაღაც ეზიარა ქრისტეს სიყვარულს. იმიტომ რომ თუ არ არის სული წმინდა, მაშინ ისე ვერ აღიარებ ქრისტეს უფლად, როგორც ამას მოციქული. მოკლედ, წავიკითხოთ ახლა ჩვენ ისააკ ასურის ფარული ლოცვის შესახებ საუბარი. მთელი ჩემი ძალით და გულით გემსახურების საკადრისად. ეს ისააკ ასური წერს ამ გააზრებას ლოცვის მდგომარეობისა. გონებაში ხდება ეს და მონაზე მშვიდობისა შფოთიანობის პერიოდებით. ამდენად ის იყენებს ამ ლოცვებს, რამთვის ისინი შედგენილია, რომ სიმშვიდე ჰპოვოს, რომ მას სიმშვიდე ჰპოვოს. დავიწყოთ აი ხარ რას როგორი საუბარს აწარმოებს ასე ვთქვათ ისააკ ასური ამ ლოცვით, შინაგანი ლოცვით ფორმაში. ანუ აი საუბარი არის აი თვითონ ადამიანი როგორ ელაპარაკება ღმერთს, ნახეთ ახლა. მთელი ჩემი ძალით და გულით გემსახურების საკადრისად, ვეხები რა სულით მიწას. დიდება ყოვლადქებულო უფალო, რომელიც აუხსნად დუმარებაში არსებობ. ჩემი განახლებისათვის ააგე დედამიწაზე სიყვარულის სავანე, სიმშვიდის ადგილი შენი ნებისთვის, ტაძარი ხორცისგან.
მოწყობილი ზეთის კურთხების დახმარებით, რომელიც ყველა სიწმინდეზე მაღლა დგას. შენ ისე აღავსე შენი სიწმინდეებით, რათა მასში მოხდეს ყველა მსახურება და მასში მიუთითე წმინდა სამებისადმი თაყვანისცემა. დაუწყე სამყაროს, რომელიც შენი მადლით შექმნილი, დაუშრეტელი საიდუმლო და ძალა, რომლის შეგრძნება და შემეცნება არძალ უწყობილებაში მყოფებს. მის წინაშე ანგელოზები მდუმარებაში გაუცებულნი არიან ამ მარადიული საიდუმლოს ხრუბლის და დიდების ნაკადის წინაშე, რომელიც გაუცების გამოდის, რამეთუ მდუმარებაში ემორჩილება მას ყოველი მოაზროვნე, რომელსაც ნათელი ეფინება და შენი ღირსება ხდება. აი ეს არის პირველი მუხლი. ხა მეორე მუხლზე გადადის, მაგრამ სანამ მეორე მუხლზე გადავიდეთ, აი დავაკვირდით ამ სიტყვას. ესე იგი, ყოველი მოაზროვნე მდუმარებაში ემორჩილება. აი რო ფიქრობ შენთვის ჩუმად და ელოდები შინაგან, აი როგორ თქვით, მუზას რო ეძახიან, ასე თქვა, მაგრამ მუზას ვერ დავარქვა. აი შენი რაც არ არის და რაღაცა რო მეტყველებს შენით, აი ელოდები რო აზრებს გაწვდის რომ დაწერო. და იქამდე ვერ წერ, ხო, უცბად ბრახ მოათავში და კარნახობს, აი აქა ესე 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 და უცბად რაღაცა შეაკოცებს და მოდის აზრი, ხო? აი ეს არის, როდესაც ღმერთი მოქმედებს შენში და შენით. ამ ლოცვით ფორმაზია საუბარი, ხო? სულიერ საკუთს რო ეძახიან, წყულდება ადამიანი. ყოველთვის ღმერთი აწვის აზრებს, კეთილშობილურ აზრებს გვისახავს და ამას ჩვენ ან ვიწერთ, ან გამოვთქვავთ, ან საუბარში ადამიანებთან ურთიერთობისას გამოვხატავთ. რომ სიტყვა ისეთია, რომ მოქმედებს, ხო, უროლესურ ბასრ მახვილზე ბასრი არის, ხო, უროლესურ მახვილზე ბასრი არის და ახსენებს, როგორც პებრალთების სტუდიაში წერია, ხა ზუსტად სიტყვას სიტყვით ვერ გავიმ, მაგრამ ახსენებს გულის სახსრებში და სისხლძარღვებში, ხო? იმდენად ძლიერია უფლის სიტყვა, რომ მოქმედებს ადამიანზე, შეუძლია ამ სიტყვას ადამიანის ცხოვრების შეცვლა. გავარჯოთ მეორე მოხლის, შენს ფეხთან ვარ განთქმული უფალო და შენს წმინდა მარჯვენას და რომელმაც შექმნა ადამიანად მაქცია, რომელმაც შეგიცნე, თუმცა შეგცოდე და ბოროტება ჩავიდინე საკუთარი თავისა და შენს წინაშე. დაუტევე რა შენთან საუბარი, აი ხედავთ ბოროტებას ასწუდებს ღმერთის საუბართან მოწყვეტას. იმიტომაც ბოროტებას, იმიტომ თავისთავად ერთი წამითაც რომ ერთი წუთითაც რომ მოსწყდე ღმერთს, გამოდის რომ უკვე შენ ბოროტებაში ხარ და შენგან ყველაფერია მოსალოდნელი, იმიტომ რომ შესაძაც აი შენი ნერვი, აი შენი მდგომარეობა უჭირავს ღმერთს, ასე ვთქვათ, შენ მართველს და შენ ჩაბარებული გაქვს, შენი მთელი სხეული შეწირული გაქვს ღმერთს, ცოცხალ მსხვერპლად და ასე ვთქვათ, სიწმინდეში ღმერთისათვის, წარმოუდგენელი არის, რომ შენიდან რაღაცა უკეთურება ან ბოროტი გამოვიდეს შენი ხელიდან. ეს თავიდან ბოლომდე ღმერთში ხარ. ხო, როდესაც დაუტევებ უკვე ღმერთთან საუბარს, იმიტომ ღმერთთან საუბარი არ არის მხოლოდ სიტყვები. ღმერთთან საუბარი არის შენი შინაგანი მდგომარეობა, რამდენად ახლოს ხარ მასთან ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ ვითარებაში. და მეუძღვნი რა ჩემი თავი სრულებთან საუბარს. ხოლო გთხო უფალო, შემიწყალე ჩემი სიყმაწვილის შეიწყალე ჩემი სიყმაწვილის ცოდვები. ანუ სანამ მანამდე სანამ რაღაცას შენამდე მოვიდოდი, იქამდე თუ რამე მქონდა, ასე ვთქვათ, გაუთვისნობიერებელი შენს წინაშე. ჩემი სიბერის უმეცრება. სიბერის უმეცრებაში იგულისხმება და ჩემი ბუნების სისუსტე. ანუ შინაგან მდგომარეობას განიცდის ადამიანი, რომ ადამიანური სისუსტე, ბუნების სისუსტე არის ყველა ადამიანში და ამიტომ შეუძლებელი არის, რომ ბოლომდე, ასე ვთქვათ, დავრჩეთ იმ მდგომარეობაში, რასაც ქვია სულის მდგომარეობა. იმიტომ რომ ჩვენ ვებრძვით და ვატყუებთ ყოველგვარ აზრს ქრისტესთვის დასამორჩილებლად. ვებრძვით საკუთარი ხორცელი სრულების არასწორი ფორმით განვითარებას. და ამიტომ არის რომ საჭირო არის ლოცვითი მდგომარეობა ადამიანში და მარხვა, ანუ მარხვა ნიშნავს უკვე დაცვა იმ ცნებების, რაც იესო ქრისტემ თავისი სიტყვით მამის მიერ გვასწავლა ჩვენ და ჩვენ დავიმარხეთ და მოწმობთ, რომ ის სული, რომლის სულითაც მამა ლაპარაკობდა ძეში, ასევე ჩვენშიც გაცხადდა და აი ეს არის დამარხვა, რომ ჩვენ დავიმარხოთ მამის სული, მამის ნება და ასე ვთქვათ, მამის სულით ვილაპარაკოთ, გავაგრძელოთ ქრისტეს სიტყვები და ქრისტიანობა დედამიწაზე. როდესაც ამას წყდება ადამიანი და მარხვით დადოთ, უკვე მეორე ადვილად ეუფლება ბოროტებას და ეშმაკი ადვილად შედის მასში და მისით მოქმედებს, ისე რომ ადამიანი ვერ ციაზრებს რასაკეთებს, ვინმეს აწყენინა, არაწყენინა. ხვდებით მეგობრებო, როგორც მოწდები ამ ორ რამეს, ლოცვასა და მარხვას, ამ ფორმას ქრისტიანულ გაგებით, ხო? ლოცვა შინაგანი მდგომარეობა, მარხვა დამარხვა ქრისტეს სიტყვების და მცნებების. ამ ორ რამეს რომ მოწდები და იზრუნებ მიციერზე, უკვე შენში ადვილად შემოდის ეშმაკი. იმიტომ რომ
ვეშმაკი რა არის ცილის მწამებელი არის. ადამიანი ისე სწამებს ერთმანეთს ცილს, აი საიდან იღებს ფოთები და ომები, როგორც იაკობი მოციქული ამბობს, ხო, საიდან იღებს სათავეს ეს ცილის წამებიდან და დედების მოყვარებიდან და ყოველგვარი ღმერთისგან მოწყვეტილობის იმ ვინც ღმერთში არის, ვინც ღმერთი შეიცნო, მისგან გამოურიცხულია რომ რამე შეცდომა და შეწოდება იყოს და რამე ბოროტება გამოვიდეს მისი ბაგეებიდან და რამე ცილის წამება. ასე რომ ერთადერთი მიზეზი რის გამოც შეიძლება რომ ადამიანი ასე ვთქვათ იყოს ბოროტმოქმედი, ეს არის უღმერთობა. უღმერთობაზე დიდი ბოროტება არ არსებობს და კერპცახურებაზე დიდი დანაშაული, კრეხელობა, ღმერთის შეურაცხყოფა არ არსებობს. კერპთაყვანის ეონობაზე დიდი. გავაგრძელოთ ახლა მეგობრებო ის აკასურის საუბრებით ფარული ლოცვის შესახებ. აი ეს კაცი აგძელებს, ნახეთ, ჩემი სიბერის უმეცრება და ჩემი ბუნების სისუსტი, რომელმაც ძლია და ჩამეთრია საძულველი საგნების მსჯელობაში. აი ხედავთ, რას უწოდებს ეს ისააკასური წმინდა ადამიანი, ესე ვთქვათ, ღმერთისგან, ან ბოროტმოქმედებას. ისე თავისთავად თუ ჩაგიტრევს რაღაცა უაზრო ამ ქვეყნიური საუბრები და მოწმები იმ საუბრებს, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ, ქრისტიანები და საუბრობთ ეპისტოლეებზე, აი ხოთა შორის ასვარიც დაკურებული. მართმადიდებლები, ოღონდაც პატრიარქზე ცუდი არ თქვა, დანარჩენში ყველაფერს მოგისმენენ, მაგრამ როდესაც სიყვარულით ამხელ ილიამ მეორეს, რომ ეს ილიამ მეორე კი არის ჩოლებრივი ადამიანი ახალხო და კერპცახურებაში არის შემჩნეული, ამას მიიჩნევენ შეურაცხყოფად პატრიარქის. და ვინ თქვა ეხლა, რომ პატრიარქი, თქვათ, არ შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, შეცდომილი ძე? ვინ გადაამოწმა ეს? აი ესე ბრმად, რომ პატრიარქია და იმაზე ცუდი თქმა არ შეიძლება, ეს არის უდიდესი დანაშაული ღვთისა და ერის წინაშე. იმიტომ რომ ერთი კაცის მეოხებით, ასე ვთქვათ, ღმერთი არასოდეს არ შეიწყალებს საქართველოს. მით უმეტეს იმ კაცის მეოხებით, რომელიც შემჩნეულია კერპცახურებაში და ღმერთის განრისხებაში. ეს კაცი, რომელიც ღმერთს განარისხებს, შეუძლებელი რომ ამ კაცის მეშვეობით საქართველოს გამთლიანდეს. რაც არ უნდა მაგარი გულის პატრონი იყოს და რაც არ უნდა მაგრა ძალიან უნდა გვიყვარდეს ილია მეორე, შეუძლებელი არის ის ამ ფორმით, ასე ვთქვათ, აამოს ღმერთს, როდესაც ფაქტიურად ჩვენს თვალწინ გმობს და შეურაცხყოფს ღმერთის სიტყვას, რომელიც ბიბლიაშია ჩაწერილი, რომ არ გაიკეთო კერპი და არც ეთაყვანი მას ადამიანის ხელით გაკეთებოს. და თუ ამას არ ემორჩილება ეს ჩვენი ერის მამა და ასე ვთქვათ ჩვენი როგორც მიტინგები მოაწყდა ზაგე მარჯანიშვილზე, რომ შენ ერის მამას პატივისცემა და დაუფასებლობა უმადურობა არისო, და ვინ თქვა რომ ილია მეორეს არაფასებენ და ასე ვთქვათ შეურაცხყოფას აყენებენ? ის თავისი საქციელებით, თავისი არასწორი და თავისი გაუკუღმართებული შეხედულებით წმენის მიმართ, რომელმაც ბევრი შეიყვანა ადამიანი, ბევრი ადამიანი შეიყვანა შეცდომაში და დაღუპა ასეთი ადამიანის ერის მამად გამოცხადება და ასე ვთქვათ მიტინგების მოწყობა იმაზე, რომ ვიღაცა სურს ჩვენი დედა ეკლესიისა და სარწმუნოების შელახვა, არის უფთიფრობა და უგუნურება, ეს არის საცოდაობა. ეს არის სირცხვილი, ერის სირცხვილი, რასაც ქართველები აკეთებენ და ასაჯაროვნებენ და აპროტესტებენ. შეუძლებელი არის კრეხილი, კერპთაყვანის მცემელი და ამ დონის უსაზღვროდ გმობელი ღვთის პიროვნება იყოს რაღაცა მიმბაძველი და რაღაცის ჭკუის მასწავლებელი და მაგალითი სახე ქრისტიანისთვის. ქრისტიანისთვის პატრიარქ ილია მეორის აქციელი კიდევ ერთხელ ვინაურებ არის ჩვეულებრივი კერპსახურება, რასაც ის აკეთებს შიულას კერპს რომ კოცნის. მე ამაზე წინას საუბრებში ჩავწერე და დღესაც ვიმეორებ, ხო? როდესაც მეუბნებით რომ ოღონდაც ილია მეორეზე ცუდი არ თქვა და რაც კიდე ის ლაპარაკი, ეს არის უდიდესი დანაშაული. ხელი დააფარო ადამიანს, რომელიც შემჩნეული არის ღმერთის გმობაში. და ქრისტიანის მოვალეობა არ ვილაპარაკოს იმაზე, რადგანაც სიყვარულიდან გამომდინარე ვამბობთ ჩვენ, რომ ის ადამიანი თვითონაც იღუპავს თავს და სხვასაც ამდენ ხალხს ღუპავს. როცა ერთი სიტყვით შეუძლებს გამოუდეს და თქვას, რომ იცი რა, ამდენი ხანი მე თქვენ შეცდომაში გამყოფეთ და ეს ესე არ არის ხალხო, როგორც თქვენ ლაპარაკობთ, და აი ეს ადამიანი მართალია, რომ მე რომ ამხედან, მე ვარ ჩემი ბრალია. მარტო იმის თქმაა, რომ იცი რა, რაც ხდება ყველაფერი ჩემი ბრალია, უნდა აუხსნ ადამიანს რა არის არასწორი, რა გააკეთე არასწორი, რომ ის ხალხი მიხვდეს და შენ სიტყვას გამოყვეს. იმიტომ რომ
როგორი რაღაცა იცი, ადამიანები ძალიან ენდობიან დღეს, მით უმეტეს საქართველოს მართლმადიდებელი საზოგადოება ენდობა ილია მეორე სიტყვას, იმიტომ რომ მისთვის პრიორიტეტი არის მამა ორას ეტყვის და არა თავად თვითონ რას აზროვნებს და ანუ მაჯობისა და მასის როლი ხო იცი საზოგადოებაში, ეს იგი რასაც იტყვის ილია მეორე აუცილებლად კანონად უნდა დაისახონ და ავტორიტეტია მათთვის მისი თითოეული გადაგება თუ სიტყვა. იმიტომ ჩვენ და ქრისტიანებში ესეთი რამ რომ არ მოხდეს და ლაპარაკად არ დარჩეს, ისე უნდა გავაკეთოთ ჩვენ ქრისტიანობა, რომ ადამიანებისთვის არა იყოს დამაჯერებელი ჩვენი საუბრები, არამედ იყოს რეალობა, შეიყოს მის სულს და გამოიყვანოს იმ სიბნელიდან, რა სიბნელეზეც მე მოგვიანებით ვისაუბრებ ამ თემაზეც, რა სიბნელეზეც ესენი იმყოფებია, წარმართული სიბნელე, ანუ უმეცნება, ღმერთის შეუმეცნებლობა გონებით, რომელსაც მართლმადიდებლობა პირადად გმოობს, რომ ღმერთი შეუმეცნებელია, ამბობს და შეუძლებელი ადამიანის გონებისათვის მისი წვდომა. და ეს არის პირდაპირ წინააღმდეგობაში ახალ ათქმასთან და მოციქულ და წერილებთან, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ვინც ვირწმუნეთ და რაც ღვთისაგან არის, ღვთის სული განმარტავს ყოველივეს. ამოს პავლე მოციქულ, რადგან ჩემგან და ადამიანისგან კი არ მიგიღიათ ეს სახარება, არამედ თავად სულიც მიდისეული. გამოცხადებით იესო ქრისტესგან. აი ხვდებით რა მხედა მნიშვნელობა აქვს ამას. და ამას მართლმადიდებლის დოქტრინა უარყოფს, რომ შეიძლება რომ ადამიანს ღმერთი ელაპარაკებოდეს. შეიძლება რომ ადამიანს ღმერთმა განუცხადოს რამე ფარული ღვთის საიდუმლოება. აი ამას მართლმადიდებლური დოქტრინა უარყოფს. აშკარად ხას უსმევს ქრისტეს გამოხსენების სისხლს და თავიანთ საქმის ძალას და რიტუალებს ანიჭებენ უდიდეს როლს, ასე ვთქვათ, სულის ცხონებაში. თუნდაც მიცვალებულთა პარაკლისებს გადახდაზე, რომ მათი ლოცვა შეუძლია მიცვალებულთა სულების აყვანა სასუფეველში, ეს არის უდიდესი მკრეხელობა, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ მაცხურის იგავ მდიდრისა და ლაზარის შესახებ, მდიდარი როცა გარდაიცვალა, თვალი გაახილა ჯოჯოხეთში. მას არ დაჭიროებია 40 დღე იმისათვის, რომ ჯოჯოხეთში მიხვდეს, როგორც მართლმადიდებლური, ასე ვთქვათ, საზვერეები ქადაგებს, ასე ვთქვათ, რომ ესე ადამიანი რომ გარდაიცვლება, გადის საზვერეებს და 40 დღე სჭირდება იმისათვის, რომ ქრისტემდე მივიდეს. და ის თურმე ქრისტე დგას, როგორც სამართლიანი მსაჯული, რაღაცა წვერებიანი ბაბუა, ხელში კვერთხით, რაღაცა პოსეიდონის გამოსახულებით და ოდინის გამოსახულებით, ხმლით ხელში, ყვავით ხელში და წარმოიდგინე ამ ხელა წარმართობა. ხო ესე და ეოვნება შენი ქונה წახვიდე, შენ ნაქונה წახვიდე. ღმერთი ეგეთი არის, რომ წვითავს ვინსად უნდა წავიდე, ესე ფიქრობ თქვენ? ღმერთს ყოველას გადარჩენა უნდა და როგორ ფიქრობ ხა შენ იქ რო წარდგები? ღმერთი გადაგიწყვიტავს შენ სადუნე იყო და სადა რა? ესეთი ღმერთი არის დამჭერი ბაბუა იქ სადღაც ასუფებში? თუ დამჭერი ბაბუა, რატო არის მეუხი ჩვენი ღვთისწინაშე და რატომ ზის მამის მარჯვნივ დიდების ტახზე? რატომ ელის ჩვენს სინანულს და მოქცევას ქრისტეში და ჩვენს გადარჩენას და სულიწყონებას? თუ დამშელია დამშელი არ არის ადამიანების მიმართ, ანუ როგორი რაღაცა იცი? ადამიანი თვითონ იჯის თავს და როგორიც აქ არის ამ მდგომარეობაში, აი როგორც ლიდერს ეგონა რომ გარანტირებული ქონდა თავისი მარხვების დაცვი, თავისი ლოცვები და დავითადაში სიარული და მეათედი შეწირვით, რომ გარანტირებული ქონდა სასუფეველი ნაყიდი ქონდა უკვე აქ მიწაზე თავისი ლოგიკით ლიდერს მღვდლების მიერ, რომ შენ უკვე გარანტირებული ხარ სამოთხე. და აღმოჩნდა ჯოჯოხეთში. მიუხედავად იმისა, რომ ის ყველაფერს ასრულებდა, რასაც მღვდლები ეუბნებოდნენ. აბსოლუტურად ზედმიწევნი ტაძებსაც აშენებდა, მარხულობდა კიდევაც კვირაში ორჯერ. აი ყველაფრით ასე ვთქვათ, უნაკლო იყო იმ ტრადიციების ასრულებაში, რასაც ეთხოვდა მისგან სამღვდელოება. მაგრამ გავიხედოთ, რომ ჩვენ გავიხედოთ ჩვენ, რომ მაცხოვარი ამბობს, რომ ის აღმოჩნდა ჯოჯოხეთში. მოკლედ მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენ ისააკ ასურის საუბრები ფარული ლოცვის შესახებ. თუმცა სრულების დაჟინებული ხედი ერისგან ჩემი გული შენსგან მომართე. მალული სინათლე არის ჩემში. ჩემს მიმართ ჩემმა კეთილმა საქმეებმა ყველა ჯამს მიმართა ჩემი ნება სიკეთისგან და ჩემი გული მზად იყო სათნოებისგან. არასდროს არ შეგიწყვეტია ჩემზე ზრუნვა, რათა გამოგეცა და ჩემი თავისუფალი ნება. პირიქით, როგორც мама ზრუნავს თავის პატარა ვაჟზე, ისევე თანდევდა შენი ზრუნვა. შენი მშობლიური მადლი მოიფინა ჩემს უძლურებას და არ უცდია ჩემი ნების გამოს და რამე თუ შენ მიცდომდი მე ყველა ჟამს. იცოდი რომ ჩვილზე უფრო ნაკლებად ვიცოდი თუ სად მივდიოდი. ხა მესამე მოხრი. უფალო გთხო, გადმომივლინე ზეციდან დახმარების ხელი და მოაშორე ჩემს გულს ყოველგვარი ბოროტი ქმედება და ყოველგვარი ხორციელი სურვილი.
ნუ დამტოვებ უფალო შენი მფარველობის გარეშე, რათა არ მომიპოვოს მტერმა ჩემმა და არ მძლიოს, როგორც მას სურს და არ გამანადგუროს მთლიანად. რამეთუ შენ ის ხარ, ვინც სინანულს და მომტირალ გულს აძლევს მონანიე ცოდვილს. ასე რომ დამშვიდების გოდების და ცრემლებისგან დამშვიდების ძალით ანთავისუფლებ მის გულს ცოდვის სიმციმისგან. ანუ აქ საუბარია ის კი არის, რომ ასე ვთქვათ, ცოდვილია ქრისტიანი, ანუ ჩვენ ქრისტიანებს გვაქვს ცოდვის მემკვიდრეობა ჩვენ სხეულში. ზუსტად ამიტომ გვინავთ და ვართ სხეულის ხსნის მოლოდინში, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ხო? სულით განახლებულები ვართ, ვითვლებით უცოდელ ადამიანებად ქრისტეში, გამოსყიდულებად, წმინდანებად, მაგრამ ამავდროულად ჩვენ სხეულზე მკვიდრობს ცოდვა, რადგანაც უნდა გაიხსნას ეს სხეული და ზუსტადაც რომ ცოდვა მკვიდრობს, ეს იმის ნიშანია, რომ ჩვენი სხეული იხსნება, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რაც უფრო დღითიდღე იხსნება გალეგანის სხეული, მით უფრო ხდება შინაგანის სხეული, ხო, ახალი სხეული. მომიტაც ვართ ქრისტეში წარდგენილები, ზეციურ სხეულად. ასე ვთქვათ, აქ არის ეს საუბარი, რომ ღმერთი ანიჭებს სინანულს მომტირალ გულს, მონანიე ცოდვილს, ანუ იმ ადამიანს, ვისაც შეგნება აქვს, რომ აქვს მოკვდავი სხეული და სჭირდება, ასე ვთქვათ, ღმერთის სულის დახმარება, რომ ანუგეშონ ერთმანეთი ქრისტიანებმა. აი ამ სულიწმიდისეული ნუგეში, ხო, ნუგეში იმცემელია სულიწმიდა და რა ნუგეშია, თუ არა ის, რომ ჩემის აი ცოდვილები სურვილებისგან შინაგანად, რასაც რაც მაწუხებს და რითაც გმინავ, გამათავისუფოს და დამამშვიდოს და შემიმსუბუქოს ეს ყოფითი მდგომარეობა, რასაც ჩემი სხეულის მიერ განიცდის წუხარებას სული. მოწყენილობაზე აქ საუბარი, ხო, ამიტომ ვამბობდი ჩემ წინა ლექციებშიც, რომ სექსუალური დაკმაყოფილება ვერასოდეს ვერ იქნება სიყვარულის უმაღლესი ფორმა, რადგანაც რაც შეიძლება იყოს ხორცელ დაკმაყოფილებას დამყარებული, შეიძლება არ შეიძლება იყოს სიყვარულთან დაკავშირებული. იმიტომ რომ სიყვარული დაკმაყოფილებათი მდგომარეობა არ არის. სურვილების დაკმაყოფილების მდგომარეობა სიყვარული არ არის. სიყვარულის უმაღლესი ფორმა არის აზროვნება. აზროვნების მეშვეობით თავად სულიწმინდა რომ მეტყველებს ადამიანში და აი ეს მდგომარეობა, საუბრების პროცესი ადამიანებში იწვევს უკვე ნუგეშ, სულიერ ნუგეშ, თავად მამის სულის მიერ, რომელიც გაცხადდა ჩვენში. მე მგონი, ასე ვთქვათ, გასაგება დავხსენი ეს. მეოთხე მოხლი გავაგზავნოთ. შენი თანაგზნობის კარზე ვაკაკუნებ უბალო, მოიღე მოწყალება ჩემს არეულ სურვილებზე, რომელიც სიბნელის სიძლიერითა და ნების სიმრავლითაა მოშხამული. აღმოაცენე ჩემში ტანჯვა ჩემი ჭრილობის ხილვისგან, თუმცა ის არ იყო ჩემი ცოდვების სიძლიერის შესაბამისი, რამე თუ უფალო, თუ გავაცნობიერებ ჩემი ცოდვის ხარისხს, ვერ აიტანს ჩემი სული მწარე ტანჯვას მათგან. დაეხმარე ჩემს სუსტ აღტკინებას, მოინანიოს ჭეშმარიტი და პოებთ მე შემსუბუქებას ცოდვების ტვირთვისგან, ამ ტანჯვის მეშვეობით, რომელიც შენი ნაბოძები, რამე თუ შენი წყალობის გარეშე საერთოდ არ ძალმით ჩავიხედო ჩემ თავში და გავაცნობიერო ჩემი ცოდვები, რათა მათი დანახვისას შევძლო გაფანტულობის იუღვისგან დაშოშმინება. ნუ აქ კარგად აყალიბებს ისა კასური, რომ ესე იგი ადამიანს თავისთავად არ შეუძლია შეიმეცნოს ცოდვა, რადგანაც ცნებისგან იღებს, ხო, ასე ვთქვათ, შემეცნებას ცოდვის შესახებ. მე თუ არ მეტყვის ცნება რომ არ ისურვო, იქამდე მე არ ვიცი რა არ ვისურვო, ხო, ასე იგი ცნება კეთილია მეოვნება რომ არ ისურვო, ესე არ გააკეთო, რადგანაც ჩემში ხედავს რომ ჩემში ისე ვერ არის მდგომარეობა როგორც უნდა იყოს. მაგრამ ქრისტიანი მაძულის კოშკი აღარ არის აი ამ ცნების ქვეშ, არამედ მადლის ქვეშ, და ზუსტად ეს მადლი სმიერ ხდება იმ ცოდვისგან მოშორება, რასაც აი ახლა სთხოვს, ხო, ის აკასული, რომ გავაცნობიერო ჩემი ცოდვები, ანუ ჩემი ცოდვითი ყოფა, შინაგანი ცოდვითი ყოფა, იმიტომ რომ ჩემში არის მკვიდრობს ყოველგვარი უწმინდურება ხორცში, სიმყრალე და სიდამპლე, რაც შეიძლება ხორცს გააჩნდეს, მაგრამ თავისთავად ხორცი კი არ არის ამაში დამნაშავე, რომ ასეთი ხორცი მაქვს, არამედ ის სულიერი გაუკუხმართებული მიდრეკილება, რაც ქონდა ადამიანის მიერ ურჩობისგან და რაც ქრისტემ გამომისყიდა მე. ხოდესაც როდესაც გამომისყიდა, ამიტომ საჭიროებ მადლს, რომ ეს დაუსრულებელი პროცესი იყოს, იმიტომ რომ როგორაც იქ სულ ხორცი საპირისპირო სულს, როგორც გალატეთების თუ შამს პავლე მოციქული, და ხორცი სულის საპირისპირო და ერთმანეთთან ვერ შეთანხმებული, რათა თქვენ არ მიიღოთ ის, რაც სინამდვილეში გსურთ, სულის ნაყოფები ვერ მიიღოთ. ამიტომ ხორცი მუდმივად ებწვის გამუდმებითი ჭიდილია პროცესი ცოდვისა და უცოდველობის შესახებ. და ზუსტად ამ პროცესს ამბობს ისააკ ასურიც, რომ ჩემში, ესე იგი გავაცნობიერო ჩემი ცოდვები, შენი დახმარების გარეშე არ შემიძლია მე გავაცნობიერო რამდენად უღირსი ვარ იმის წინაშე, რასაც შენ მე მანიჭებ, ხო? და როდესაც გაწმენდილია შენი ტაძარი და ეს მოთმინებით ელოდები, რომ სულიწმიდა იმოქმედებს შენში, აი მაშინ დიდი სიმხურვალით სულიწმიდის მიერ ღვთის სიყვარული იღურება შენს გულში და ადამიანი ხდები ფაქტიურად ბოროტისაგან შორს,
ყველაფრით და გამსუბუქებს ეს სულიზმა. აი ძალიან ძნელი არის ხო ერთი წუთითაც რომ მოსწდე საფრთხო განმარტებას და საფრთხო სულს უკვე ბოროტება. აი სიკეთე ვინც იცის და არ გააკეთოს უკვე ბოროტმოქმედი არის. როდესაც იცი სიკეთე და არაკეთებს შეგნებულად. ეს უკვე ბოროტმოქმედება. ხვდებით რა აი რა მდგომარეობა არის ადამიანის ცოდვითი ასე თქვა მდგომარეობა, ცოდვითი მდგომარეობა. იმიტომ თავი და ბოლომდე ცოდვაში ვარ ჩვენ. დედის მოცდიდან შემცოდები ვარ და პატარა ბავშვი რო იძახიან ცოდებადება პელაგიანობა თუ რაღაც მართლმადიდებლობას კი მაგას გადაგებს რომ აიო იესო ბავშვები ყოიყვანა და ბავშვებით მოიქეცო. კაცო ბავშვები რო აიყვანა ის იმას არნიშნავს რომ მათში ცოდვა არ მკვიდრობდა ბავშვის ხელში. თუ არ მკვიდრობდა სიკვდილი რატო ეხებათ ბავშვებს? რატო ყდებიან, ხო? ესე იგი აქ მაცხოვარი გულისხმობდა გულის სისუფთავეზე რომელზე ბავშვი თუ მანკოვარი მან არიცის გაცოცნობლებული არ აქ ის სიდამპლე და ის რა თქმა უნდა მატყვარობა რაც შეიძლება მომავალში განუვითარდეს ცოდვის მორჩილების მიხედვით რომ დაემორჩილოს საკუთარი ხორციელი სულების სისუსტეებს აყვეს მას მის ასე თქვა რა ქვია მიმდევრობას ხორციელი სულების და ამავდროულად დაჩქმალოს ის სული რომელიც ელოდება თავის მორწმუნეს რომ მასში შევიდეს და დაიმკვიდროს. ესე იგი უნდა გაამზადოს ტაძარი, ანუ სხეული უფლისათვის, რომ სულიწმიდა შემოვიდეს და დამკვიდროს შენში. ეს არის ქრისტიანული გააზრება. ღვთის ტაძრის და რა შენობა ქვის. იმიტომ რომ თავისთავად სულიწმიდა ვერ შემოვა ქვის შენობაში თუ იქ არ არის სუფთა ჭურჭელი. სუფთა ჭურჭელში უნდა დაიმკვიდროს ღვთის სულმა და რა რაღაცა შენობაში. მოიფინოს ასე თქვა მადლის სულისა წმინდისა. შენობაშიც კი არ მოიფინება მადლის სულისა წმინდისა, არამედ მოიფინება ადამიანებს თავის გამზადებულ ჭურჭლებს, ჩეულ ჭურჭლებს. გავაგრძელოთ ისაკასურის ლოცვა, ფარული ლოცვის შესახებ. ხო ის იესო ქრისტე, ყველა მადლის სათავეო, გამიღე კარი, რათა შევიდე შენ საგანძურში და მთელი გულით გაქო შენი მოწყალების გამო, რომელიც ბოლო ჯამს მოიღე ჩემზე, რამე თუ მოხვედი და განმიახლე ახალი საუკუნის ცოდნა. საუბარი არის, ოდესაც გახდა ქრისტიანი და ღმერთმა განუახლა მას გონება და შეამეცნებინა მადლის სული და სასუფევლის ნეტარება. მეექვსე მუხლი ხავ, აქე უფალო შენს წმინდა სათაშენ აქციე ჩემი ბუნება შენი სანგაძურის ტაძრად, აი რასაც ჩვენ საუბრობთ ხო, და შენი ფარულების საქმეების კიდობნად, ფარული საქმეების კიდობნად, აი რა მაგარი სიტყვებია. შენ სავანე და შენი ღვთიურობის წმინდა ტაძრად, ხედავთ ჩემი შეული აქციო. აზრად იმისა, ვისაც უყრია შენი საუკუნის კვერთხი, ვინც მართავს ყველა სულგმოს, ვინც არის შენი მარადიული დიდების კიდობანი. განახლება შენი მგზნება რელიგიის საყურთათვის, გზაა შენი შემეცნებისკენ, გზაა შენი ხილვის სახლისაკენ. შენი ძალისა და იესო ქრისტეს უდიდესი სიბრძნის ერთობლიობა, რომელიც მხოლოდ ჩობილია შენგან და გადმონაშთი შენი, როგორც ხილული ასევე გონების მიერ განჭრეტილი კმილებისაგან. აი საოცარი სიტყვები აქ აი ისააკასურს. გადაირევი პრინციპის ფაქტიურად რა. გავაგზავნოთ მეშვიდე მუხლი. ხოისა იდუმლო რომელიც აღმატებულ ხარ სიტყვისა და მდუმარების ფარგლებს მიღმა რომელიც განკასდი რათა მოხდარიყო ჩვენი განახლება ხორცთან ნებეყოფლებითი შერწმის მეშვეობით გამიხსენი გზა რომელზეც ჩვენ საიდუმლოებს ვეზიარები ამ ქვეყნიურის რახობისგან მდუმარების ნათელ ბილიკზე მოვარული მიმართე ჩემი გონება ლოცვის დროს მდუმარებისგან და დაე გაქრეს ჩემში მასტუნებელი ზრახობის საიდუმლოებით მოცული გაოცების და ვედრების ამ ნათელფენილი საუბრის წყალობით აი რა მაგარი სიტყვები აქ რა ისაკასურს გადავიერა. ესე იგი მდუმარებაში არ გულისხმობს პირის გაკუმვას. მდუმარება შეიძლება იყოს არაფერს არაპოკაროკოდეს ადამიანმა, მაგრამ შინაგანად ბევრს ფიქრობდეს, შინაგანად აზრები ქონდეს, შინაგანად ესაუბრებოდეს ღმერთს. აი ეს არის ფარული ლოცვა, ფარული მდგომარეობა ქრისტიანის. მაგარია, ესე იგი ნათფენილი საუბრის წყალობით შინაგანად სული მეოხი არის ღმერთს წინაშე და თვინაგანად ესაუბრები ღმერთს, მაგრამ როგორ ვილოცო და რანაირად გამოვთქვათ ეს არის იმიტომ სულმა უკეთესად იცის როგორ ვილოცოს ღმერთმა უკეთესად იცის შენ რა გჭირდება სანამ შენ მას რამეს პირით ეტყოდი იმიტომ შენი შენ მისი ქმნილება ხარ მან იცის შენში არის შენში კვდებს და მან იცის შენ რა გჭირდება სანამ რამეს ეტყოდი ანუ შენი მდგომარეობა იცის და სანამ რამეს ეტყოდი მანამდე განიჭებს მას იმიტომ რომ იცის რომ შენ ეს გჭირდება აი ამხელა საიდუმლოება ხო ღმერთი ნებთვის 9000-ი და სადღაც კოსმოსში კი არის ღმერთი შენს ბაგეზია შენს შენს ენაზე, შენ სიტყვა შენს გულში არის. Ну, ვიფიქრებთ რომ ღმერთი როგორ აფრინდა და იქიდან როგორ ჩამოფრინდება, ხო? რადგანაც მან დაგვიტოვა სიტყვა ის, რომ ის სიტყვა რომ ჩემს წინდის შეეხო, ჩემი სული განწმინდა, სული წმინდის ძალის მეშვეობით და რომ ავიდა უბლებად არ დაუტოვებიართ.
როდესაც წარსდგა მამის წინაშე, არამედ მოგვივლინდა მამისგან გამომავალი სულიწმიდა და ნუგეშინის ცემელი და აი ამ სულის წყალობით ჩვენ ვიღებთ ნუგეშს ერთმანეთისგან საუბრებით. ხვდებით ეს რა, აი რა არის ქრისტიანული არსი. გავაგრძელოთ ისაკ ასურის საუბრები ფარულ ლოცვის შესახებ. მერვე მუხლი. შენი დიდების ტახტთან ვემხობი უფალო, მე რომელიც ვარ კაცობრიობის განარჩენი ფერფლი და ნეშტი. ათასობით ანგელოზი და სერაფიმების უბიცხვი ლეგიონი, ხურვალე ქევითი და წმინდა მოძრაობით, სულიერად გემსახურება შენი ბუნების იდუმალებით. შენ წმინდა არს, რომელიც დაფარულია ნებისმიერი განკერების სოდნისა და გრძნობისაგან, რამეთუ შენი შემწობით უფალო ახლოს ხართ თითოეულთან ყოველგვარი უბედურების დროს. აი რასაც ჩვენ საუბრობთ, წინ ხვდება ხოლმე ამ სიტყვებში. და დროულად და ნებისმიერ დროს შენი კარი ღია ყველას თხოვნისთვის. შენ არ უკადრესობ ცოდვილებს და შენი სიდიადე არ აქცევს ზურგს ყოველგვარი ცოდვით დამძიმებულს, მაგრამ შენ ყველა ამოყავს უსასრულო ნაცრისგან, ისევე როგორც მე უფალო, სულია წაბილწებული, რომელსაც აღიერთა შენ წინაშე მუხლის მოკრა, რათა ჩემს ბაგეს აღმოხდენო და შენი წმინდა სახელი. თუმცა ხა ყოველგვარი უწმინდურების ჭურჭელი ვარ, რომელიც არ აღიერს ითვლებოდეს ადამიანის თავმოვლად. უფალო, მომადლე ძალა მაკურთხოს შენზე დიდებამ და განვიწმინდო შენზე ფიქრით. განმიახლეს სიცოცხლეს აზრის ცვლილებისა და კეთილშობილური ზრახობის მეშვეობით, რომელსაც შენი კურთხევით ჩემში წარმოშობ. იყავი ჩემი გონების წარმართველი შენზე ფიქრში და დამეხმარე დავივიწყო საქმეები, რომელთა ჭეშმარიტი გზიდან გადავყავარ, გონების განახლების მეშვეობით, რომელსაც ჩემში წარმოშობ. აღხსნეს ჩემში ისეთი თხოვნა, რომელსაც სარგებელი მოაქვს ჩემი ნების შენს ნებასთან თანხმდომის წყალობით, რამეთუ შენ ხარ ის, ვინც ლოცვას მლოცველს უგზავნის. აი ხვდებით რამ ხელა სიტყვებია, ლოცვას მლოცველს უგზავნისო. აი სულ ბურძდოს თან შეურ ლაპარაკობ რა. განამტკიცე ჩემში ერთიანი ნება, რომელიც შენს კენაა მიმმართული, ნებისმიერ დროს და ფიქრი, რომელიც არასდროს შესუსტდება შენზე იმედით, შენი სახელის მუდმივი მორჩილების მეშვეობით. უფალო, მომეცი ძალა არაგძნობა დაცლილი სიტყვებით ვილოცო შენთვის. აი ხედავთ, აი დაფიქრეთ, ნახე უყურე. უფალო, მომეცი ძალა არაგძნობა დაცლილი სიტყვებით ვილოცო შენთვის, მაგრამ ისე რომ განვერთხო მიწაზე გულის ფარული მორჩილები და გონების მონანია. აი ხვდებით რამხელა მეტანოია, აი რამხელა გააზრება გჭირდება, რა არის ლოცვის მდგომარეობა. აი ეს კი არის ბუტბუტი რაღაცა გზნობა დაცლილი მიწყალე მე ღმერთი და წყალები და შენ და რავთა მოწყალე შენ აღუძემდი და ანუ ეს არ არის ლოცვის მდგომარეობა ხალხო, ეს არის გზნობა დაცლილი სიტყვები და ლოცვას ღმერთი აძლევს თვითონ ლოცვეს, მის ლოცვეს თავისთავად თვითონ არის ღმერთი ლოცვის მომცემი და ფორმა ლოცვის ფორმა არის მასთან საუბარი. აი ლოცვის მდგომარეობა არის ის, რომ რასაც ეს ამბობს, რომ მე ვიყავი ცოდვილი, გარეწარი, უწმინდური, შეგრძნება მაქვს მე, რომ ჩემში დავანტყოფი ვარ, მე მჭირდება დახმარება ღმერთო შენ, მე მჭირდება შენი სულის ნუგეში, რომ მე კურნალი მჭირდება ღმერთო, მე დავიღალი ამ ხორცში ყოფნისგან, დავიღალი სურს შენი სიტყვის მიერ, შენი სულიწმინდის მიერ, ნუგეში მჭირდება შენი დახმარება ღმერთო. აი ეს არის გმინვა, ოხრა, სულიერი, ეს არის ლოცვითი ფორმა და დახმარება ღმერთის მიმართ, რომ დამეხმარე ღმერთო ამდენ უწმინდურებაში, ამდენ უსამართლობაში ყოფნი, დავიღალი, აღარ შემიძლია, მოგიხმობ შენ ღმერთო, გადამარჩინე, ვის მიმართო შენზე უკეთესი ვიმყავს, ადამიანს ვის ვენდო, ყველა მიმედი გამიცრუა. გესმის აკრაზია საუბარი. გზიდან გადავყავარ ამ ფიქრებს, შენი გზიდან გადავყავარ, იმიტომ რომ რამდენჯერ ვისურვე შენ საფრთხო წერილთან, შენ საფრთხო სიბიზნესთან თანაზიარება, ამავდროულად მოვიდა აზრი მას თუ რომელმაც გამომტაცა ამ წმინდა წერილიდან და გადამაერთა უცბად მიწიერს საზრუნავზე, ცოლს მოუარე, შვილს მიხედე, ეს გააკეთე, ის გააკეთე, მეგობრები ყავდეს, იმასთან ისაუბრე, ფაქტურად დროს მაკარგვინებს ეს მიწიერი საქმეები შენთან უფალო და არ მინდა რომ მოუწდე ამას და გადავერთო უსამართლობისა და ცოდვის მოროში, რომელიც სოფლიო უმრავლესობის ხალხი არის ჩათრეული, ისე რომ თვითონაც ვერათუ ცნობიერებენ, რამხელა ძვირფას დროს კარგავენ უშენოდ. ეტო ნებისმიერ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მესამეჯერ, ორი ერთი წუთიც კი უფრის გარეშე უკვე ბოროტება არის. ადამიანი ისეთი ზნედაცემული არის, რომ როგორც კი მოსყდება გააზრებას ღვთის შემეცნებისა, ეგრევე ხდება ბოროტა მოქმედი. იმიტომ ნებისმიერ წამი ღმერთის გარეშე უკვე ცოდვა არის, თავისთავად ცოდვაში მყოფობა. ყოველთვის გამუდმებით ლოცვები, რომ ამბობს პავლე მოციქული, გამუდმებით უნდა ვიყოთ ღმერთის არში დამკვიდრებული სულიწმიდის ძალის მიერ, რომლითაც გავიწმინდეთ ღვთის მიერ წარმოთქმული ყოველგვარი ჭეშმარიტების სიტყვით. ახლა გავაგრძელოთ მეცხრე მუხლი. უფალო, შენი ჩემი ცოდვებისადმი მოთმინების წყალობით მაძლევს სიცოცხლეს ამ ქვეყანაზე, ნუ მომაკლებ მომავალი სამყაროს ცხოვრებას, რომელსაც იმედით შეყურებენ ისინი, რომლებიც
აქ გეძებენ წუხარებას შორის. აი ხედავთ მეგობარო, მეგობრებო, ეგ რაც წეგან ვილაპარაკე, წუხარებას უწოდებ ჩვენ ხორციელი ცოდვილობის შეგრძნებას, იმიტომ რომ ცოდვა მკვიდრობს ჩვენში და ველით ანუ მოველით ხსნის ჟამს, ჩვენი სხეულების ხსნის ჟამს მოველით, განახლების ჟამს მოველით ჩვენი სხეულების. და ამიტომ მუდამ ჟამ მოციქულებთან ერთად ვიტყვით რომ ჩვენ ცოდვილის სხეულების მატარებელი ადამიანები ვართ, თუმცა ჩვენ არ ვითვლებით ცოდვილებად. რადგანაც სულის მიერ ვართ გამოსყიდულები ქრისტეში და მოუველით ახალ სხეულს. მასთან ერთად დამარხვით და მასთან ერთად კვრეთით აღდგომით იმავე სულით, რა სულითაც მამა მაღადგინა თავისი ძე იესო ქრისტე, კვრეთით აღდგომის ძალით. ეხლა მეათე მუხლი გავაგრძელოთ მეგობრებო, ისააკ ასურის. ჰოი უფალო, რომლის სიყვარულმა გამოყო წმინდანები ოჯახისგან. აი ხედავთ უყურე, ჰოი უფალო, რომლის სიყვარულმა გამოყო წმინდანები. აი დღეს რომ მართლმადიდებლური ასე თქვათ სამყარო, რომელიც არის კონსტანტინოპოლის დამახინჯებული და მკრეხელური მწვალებლური მოძღრება შემოთითხნელი ქართველებში, ეს კურაპალატებისა და ბაგრატიონის დამპლების მეფის მიერ, ესე იგი, აქ ეს მართლმადიდებლობა დღევანდელი არ არის სწორი ფორმით გადმოცემული, რადგანაც თავად მათი წმინდა მამას რო ეძახიან, ერთი წმინდა მამა არ არის, ეს არის წმინდა ადამიანი ქრისტეში განწმენდილი, ისააკ ასური, რომელიც პირდაპირ ეძახის რომ სიყვარულმა, ქრისტეს სიყვარულმა წმინდანები გამოყო თავისი ოჯახისაგან, მამისგან, დედისგან, ძმისგან, დისგან. გესმით, ანუ ოჯახის ოჯახურობა კი არა, ოჯახის სიწმინდე კი არ არის ქრისტიანობა, ხალხო, გამოფხიზდით რა. აი რამდენს ვსაუბრობ, აი რამდენს და კიდე იგივეს მეუნებიან, პატრიარქს ცუდი არ თქვა, იმაზე ცუდი არ თქვა, ბიჭო, ოჯახის სიწმინდე ამიხსენით რა. აი რატო გამართა მარჯანიშვილზე მიტინგი, რა ერის მამის დაუფასებლობა, რა ერის მამა თქვენ ყვარუბერთ, რა ერის მამის დაუფასებლობა. ცოცხლად წიწერიათ, რომ წმინდანები არსებობენ დედამიწაზე, რა არის ესეთი დაუჯერებელი კაცო? არა რა, არ უნდა ადამიანს არიღებს რა, არ მინდა წმინდანი იყო, მე მირჩევნე ცოდვილი ვიყო. კაცო, რატო აიგივებ ცოდვილ მდგომარეობას წმინდანო მდგომარეობასთან შედარებით? იმიტომ რომ ცოდვილი შეიძლება იყოს სხეული, იმიტომ რომ სიკვდილი იმა მეფობს მასზე, მაგრამ შეუძლებელია იყოს, ასე ვთქვათ, შეუძლებელი არ იყო წმინდანი ამ ცოდვილის სხეულის მატარებელი მაინც, იმიტომ რომ ყველა მოციქული ატარებდა ცოდვილის სხეულს და ელოდა ამ გარდაცვალებას, რომ განახლებული იყო უკვე განახლებული სულით სასუფეველში წამსგალიყო. და ყველა მოციქული გმინავდა და წუხდა ამ მოკვდავი სხეულის გამო. და ამიტომ ლოცვითი ფორმა იყო ესეთი, რომ სულიწმინდის მიერ ნუგეშს იღებდნენ და ანუგეშებდნენ ერთმანეთს, რომ ხსნის მოლოდინში იყვნენ, სხეულების ხსნის მოლოდინში, რომელთა ეპისტოლეს მეორე თავში გარკვევით ამაზე საუბარი. არ გინდათ მოსმენა, არ გინდათ არაფრის გაგება, ერთმანეთში ურევთ მარხვა და ლოცვა, როგორც გინდათ ისე მიგაჩნიათ, სამარხო კარაქებითა და რაღაცა რიტუალური საქმეებით გადარჩენა, ყველაფერს ისე იგებთ, როგორც გაწყობთ. და რა ისე, როგორც გადმოსცემენ ქრისტეში განწმენდილი, ასე ვთქვათ, ადამიანები, ისააკ ასური, იოანე ოქროპირი, მაქსიმე აღსარებელი თუ ნებისმიერი სხვა მამებს რო დაარქვეს, ნებისმიერი სხვა ადამიანები, რომლებიც გამოეყვნენ ამ მამობას რა. არც მაქსიმე აღსარებელი აღესრულა მამობაში და არქიმანდრიტობაში, არც იოანე ოქროპირი აღესრულა ეპისკოპოსობაში და ასე ვთქვათ, ღვთისმთავრობაში, და არც ისააკ ასური აღესრულა, ასე ვთქვათ, მართლმადიდებლური რაღაცა წმინდა მამის როლში. არცეთი ვინც ქრისტე შეიმეცნა გამოეყო ამ ცრულ რელიგიას და გახდა ჩვეულებრივი გაწმენდილი ქრისტეში ადამიანი, ჩვეულებრივი ადამიანი, რომლებიც აღიარებდნენ თავს, ასე ვთქვათ, დამნაშავებად, ღმერთის წინაშე ცოდვილებად, ცოდვილი ბუნების მატარებლად, რომელსაც შინაგანაც ჰქონდათ გამოხატულება იმისა, რომ სჭირდებათ კურნალი და სჭირდებათ სულის ძალა, რომ იმძლავრონ, ანუ შეეწინააღმდეგონ ხორციების გაუკუღმართებული სრულების აღსრულებას საკუთარი გონებითი, ასე ვთქვათ, ძალის მიერ, რადგანაც გონებით კეთილის სიკეთის სურს, მაგრამ თუ არ მეხმარება მე ქრისტეს მადლი, გამოდება ბოროტების მსახური. მე მგონია რომ მე ჩემთვის კარგს ვაკეთებ, რადგანაც აი ეს რაც მე სიამონებს იმას ვაკეთებ, სიამონების ხარჯზე ცოდვილი ხორციელი სულების აღსასრულებლად, მაგრამ ამავდროულად მე არ ხემძღვანოდო მადლის სურით, რომელიც ასე ვთქვათ სიამონებს რომ კარგია, მაგრამ ერთადერთი სიკეთით აღმასრულებელი მხოლოდ მადლის სული არის. მადლის სულის გარეშე შეუძლებელია ჩვენი ძალებით, ჩვენი გონების გააზრებით ვიმსჯელოთ, რომ ჩვენთვის თქვათ ფიზიკური ურთიერთობაც კარგია. ხვდებით რა, რასთანა დაკავშირებული მეგობრებო, ესე იგი, ჩვენ რაც ფიქრობთ, რომ ჩვენი სხეულისათვის კარგია და სასარგებლო და მოდი რომ ეს გავაკეთოთ, შეიძლება ეს აღმოჩნდეს ჩვენ და საზიანო და უფრო ბოროტება. აი ხანდახან ყოფილა ხოლმე, რატო შორდებიან წყვილი, რატო ინგრება ოჯახები, რატო ფუჭდება ადამიანთა შორის ურთიერთობები სექსით?
რატო არის რომ ადამიანები ვერ ეწყობიან ერთმანეთს, ვერ უგებენ ერთმანეთს? ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ ადამიანს არ აქვს სულიერი შემეცნება და სულიერი ნუგეში არ შეუძლია ადამიანს არ ნუგეშოს მეორე ადამიანის სულიერად. იმიტომ რომ ფიზიკური ისინი კავშირი ვერასდროს ვერ იქნება, ასე ვთქვათ, სულიერი შინაგანი სამყარო დამაკმაყოფილებელი, რაც უფრო მეტი ქსურს ხორცელს და რაც უფრო მეტი რად მიიტვი ხორცელის სრულების ახსრულებას და შენი გონებით ეთანხმები ამას და იცი რა ალევა კარგია შენთვის ამას რო გაკეთე და მიდი და უფრო მეტი და მეტი, უფრო მეტად და მეტ გამოიწვია უკვე გაუკმაყოფილება და გაღორება და სიდამპლე ადამიანში უფრო მეტად იხწნება. უკვე სულს კი აღარ აძლევს უფლებას რომ შევიდეს მასში და გაწმინდეს, არამედ ჭუჭყიან ტაძარს ახვედრებს სული წმინდას, რომელშიც ღმერთი ვერ იკარებს ესეს და არ შედის იმაში. ხდებით მეგობრებო, რა ზია საუბარი აქ? მე იმას კი არ ვარყოფრო ადამიანთა შორის შეუძლებელია იყოს ფიზიკური კონტაქტი და სიახლოვე, ასე ვთქვათ, პრელუდია. მე იმას კი არ ვარყოფ, არამედ ის რომ ხორცელის სრულების ახსრულება გადაჭარბებულად შეუძლებელია იყოს ასე ვთქვათ სიყვარულთან ამე კავშირში, იმიტომ რომ სიყვარული დაუსრულებელი პროცესია და არ არის დამყარებული დაკმაყოფილებადი. რო აი ესე მოვა დაკმაყოფილდები, გაცხები და წახვალ. პურიჭამის რელიგია არ არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არ არის რაღაცა მატერიალური თვალსაზრისით, მე ვილოცებ სამარხო კარაქ შევჭამ იქ რაღაცა დავიცავ წესებს და გადავჭები. ქრისტიანული ასე ვთქვათ ლოცვისა და მარხვის ფუნქცია არის უბრალოდ ის შინაგანი მდგომარეობა, რომელიც მარადიულად არის შინაგანის საუბრები ცოცხალ ღმერთთან. შინაგანი სულის მდგომარეობაა, რომელსაც ჩვენი შინაგანი ადამიანი საუბრობს ღმერთთან. ამიტომ როდესაც ამობენ ეს ჟურნალი კარაბჭის წარმომადგენლები, რომ ვინც არიან გამომცემლები თუ ისინი, რომ ჩვენს შინაგან ადამიანს ცოდვა შეეხო, შინაგან ადამიანს ცოდვა ვერ ეხება. საქმეც მაგაში არის, რომ აი ჩვენ რომელიც მოკვდით ცოდვისათვის, როგორ გავიცხოვროთ მასში? ამბობს პავლე მოციქული, ხო? ესე იგი, რომელთა ეპისტოლის 6 თავის მეორე მუხლში. ჩვენ რომელიც მოკვდით ცოდვისათვის, როგორ გავიცხოვროთ მასში? თუ ცოდას მოკვდი, როგორ ხარ ცოდვილი? გესმით როგორი რიტორიკული ისე, ესე იგი, ცოდვილი ხარ, იმიტომ რომ შენ ხარ ცოდვილი ბუნების მატარებელი სხეულში, რადგან სიკვდილი არის ნიშანი, სწორედაც რომ ხარ მოკვდავი. იმის მანიშნებელია ის, რომ შენ ხარ ცოდვილი ბუნების მატარებელი. და ამიტომ არის, რომ დღეს ეშლებათ მართლმადიდებლებს, რომ ცოდვილი ბუნებას ეძახიან ცოდვილი ვარ. ცოდვილი ვარ არნიშნავს იმას, რომ უცოდველი არ ხარ. გესმის? როგორ გავიგოთ ეს? იმით უნდა გავიგოთ, რომ ქრისტიანი ადამიანი, ქრისტეში განწმენდილი ადამიანი ატარებს ცოდვის მემკვიდრეობით გადმონაშთულ სხეულს, მაგრამ თვითონ ითვლება უცოდველად, რადგანაც იაკობ იოანეს წერილის მესამე თავში, პირველი წერილის მესამე თავში კითხულობთ, რომ ვინც შემცოდია კლავინდებურად, მან ვერ შეიცნო ღმერთი. იმიტომ რომ ვინც ღმერთი შეიცნო, ის კლავინდებურად ცოდვილის შემცოდი აღარ არის. ატარებს რა ხორციელ ცოდვის მემკვიდრეობით სხეულს, რომელზეც არის ბრძანებულობა სიკვდილის და ღწინლების, მაგრამ ამავდროულად შინაგანის სხეულის მიხედვით არის წმინდანი ქრისტეში განწმედი, რომელიც მოელის თავისი სხეულის ხსნის დღეს, განახლების ჟამს. ყველა ვერ განახლდება, რა თქმა უნდა, მეგობრებო, და იქ კარგად დაწერილი არის, ხო, კარგად არის დაწერილი იოანეს ახალი მეხუთე თავში, რომ ესე იგი, აღდგებიან წმინდანი ქრისტესნი საყოველთაო აღდგომისა საუკუნო ცხოვრებისათვის, ხოლო ბოროტმოქმედნი აღდგებიან საუკუნო სასჯელისათვის. კვეთით აღდგომისას უკვე გადაწყვეტილი არის შენის განაჩენი. და რა ის, რომ დაждდება ღმერთი და ვიმათეთყვის იქი წადი, ამათეთყვის აქე წადი და რაღაცა ისეთი ბაბუასავით არის დამშველი ღმერთი, რომ იქი წადი და აქი წადი. თავისთავად უკვე გადაწყვეტილი, აი აქედანვე იწყება სასუფეველი თქვენშია და თქვენს გარშემო, აი აქედანვე იწყება მზადება ცათასასუფეველისათვის. შენ თუ აი ამ დედამიწაზე არ გახდი მოწმე ღთივის სულის გამოცხადებისა და სულიწმიდის მატარებელი შენი შინაგანი ადამიანის მიხედვით, გამოდის რომ შენ იქ როცა წარსდგები გადახვალ იმ საიქთიოს, ხო? შენ უკვე ან ტანჯვის ფორმაში გადახვალ, ან ასე ვთქვათ ნეტარების ფორმაში გადახვალ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა ვიცნობთ, პავლე მოციქული ამბობს და ვართ ზეციური მოქალაქეები. ზეცის მოქალაქეები ვართ, როგორც ეფესელებს წერს და რა იცოდა პავლე მოციქულმა რა ელოდა ზეცაში, თუ კი აქვე არ ქონა გათვისნობიერებული რა იყო კიბე მიწასა და ზეცას შორის გამავალი. ხო? ხო, ის არის ასე ვთქვათ მარტივად ხსნის, ესე იგი, თუ ადამიანმა არ იცის, დარწმუნებული არ არის, რომ წილი აქვს სასუფეველში, მაშინ ესე დარწმუნებით ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ ზეციური მოქალაქეები ვართ, ხო ესე არის? ამაში დამეთანხმებით. ასე რომ ჩვენც ქრისტიანებიც, რომელსაც მივიღეთ მადლის სულის მადლი, სულიწმინდის მადლი, ვამბობთ, რომ ჩვენც გვაქვს წილი ზეცათა იერუსალიმში და ვართ წმინდათა თანამოქალაქენი და თანამოზიარენი მამის ნათელში.
არ გინდა ეხლა ეს დააჯერო რელიგიურად დაბნელებულ მრევლს, რომელიც ფაქტიურად ისე ბრმად მიენდობა ვიღაცა პასტორის, ვიღაცა მამაოს, ვიღაცა ხუცეს, ღვთაურის მოწოდებას, რომ ვერც კათვიცნობიერებს რამ ხელა შეცდომას და ასე ვთქვათ გაუკუღმართებულად გმობს ღმერთის სიტყვას თავად მასში სულიწმინდის მეშვეობით, რომ მოქმედებს ჩვენს სხეულებში. გავაგზავნოთ მეგობრებო, აი მეათე მოსკითხულობთ ისაკასურის კაკრას მაგაზე. ესე იგი, ხო იუფალო, რომელიც სიყვარულმა გამოყო წმინდანები ოჯახისაგან, ახლობლებისგან და მყუდრო ოჯახური საცხოვრებისაგან. ასე რომ ბუნებრივი ნების ძალა მიყუჭდა მათი შენდამის სიყვარულის სიტკბოს წინაშე. უფალო, მომეც ძალა შემზღდეს ჩემი სიცოცხლე შენდამის სიყვარულიდან გამომდინარე და დაე ვიქცე შენს მკვდრად ამქვეყნიური ყველა სიამოვნების მიმართ. და შენი ძალით უფალო დაე დაშოშმიდეს ქარიშხალი, რომელიც ჩემს სხეულში აბობოქრდა. დაე შენმა სიყვარულმა მომაშოროს სამყაროს და მასთან საუბარს. აღანთე ჩემს გონებაში ერთიანი სუხილავი ხატი, ისე რომ დაითრგუნოს ვნება დროებითი და ხილული სამყაროს შესახებ მოგონებების ნებისმიერი სიტკბოს მიმართ. აი რამხელა რა დიდებული სიტყვები არის, წარმოიდგინე. იმდენად გაძლიერდეს შენი სიყვარული ჩემში, სიყვარულის ტკბობა ჩემში, რომ ნებისმიერ რამე რაც ხორცის ტკბობაში შეიძლება თუნდაც ჭამაში, თუნდაც სექსში, თუნდაც მეგობრობის ურთიერთობაში, თუნდაც რაღაცა მატერიალურად აი გაიღვიძებით რა გააკეთო, აი ამაზე აღმატებულად, აი შენში, შენი სიყვარულის სიტკბოში მომყოფე ღმერთო, ისე რომ ნებისმიერ მატერიალურში ვეღარ ვნახო მე ეს სიტკო, იმდენად მნიშვნელოვანია ქრისტიანისათვის სულიწმიდით ტკბობა. ხვდებით აქ რა ზია მეგობრებო საუბარი. ესე იგი, ადამიანმა რომელმაც შეიცნო ზეციური ასე ვთქვათ ქალაქის სიტკბო, ერთხელ მაინც თუ შეიცნო სულის წმინდის მადლი და მასში განწმენდა, ის შეუძლებელია მიწიარი სიამოვნების გამო დათმოს ის ზეციური სიდიადე. ამიტომ პავლე მოციქულმაც ყველაფერი ნაგვად შერაცხა, როდესაც გაიგო და მისწვდა გონებით ჩასვდა ღმერთის სახარების საიდუმლოებას, რომელმაც გაგწმინდა ჩვენ და ყო ღირსი ზეციური თანამოქალაქეებისა და წმინდათა თანაზიერებისა მამის ნათელში. მე-11 მუხლი გავაგრძელოთ ისააკ ასურის. მუხს ვიყრი შენი დიდების წინაშე და ვეცემი მიწაზე უფალო, რამე თუ შენ მომავლინე ამ ქვეყნად. თუმცა ეს არ მითხოვია შენთვის, მაგრამ არც ვარსებობდი. სანამ მუცლად ვიშვებოდი, იცოდი, რომ ჩემი ცხოვრება იქნებოდა მოუწესრიგებელი და განდგომილი. თუმცა ამის მიუხედავად, შენ შემქმენი მე და მიბოძე ყველა უფლება, რომელიც მიანიჭე ადამიანურ ბუნებას. თუმცა წინასწარ იცოდი ჩემი ყველა ნაკლოვანების შესახებ. შენ იცი ჩემი თხოვნის შესახებ, მანამ სანამ თავად ჩემთვის გახდება ის ცნობილი და ჩემი ლოცვების შესახებ, მანამ სანამ მათ წარმოთქვა შენს წინაშე. მომანიჭე უფალო, ამავე წამს ის, რასაც აუცილებლად ჩავთვლი ჩემი წირი არსებისათვის, რომელიც საშიშროების წინაშე დგას. შენ ჩემი სათხოვარი იმაზე ადრე იცი, სანამ თავად ჩემთვის გახდება ცნობილი და ჩემი ლოცვების შესახებ იმაზე ადრე იცი, ვიდრე მას შენს წინაშე წარმოთქვა. უფალო, მიბოძე ამ საათს ისიც, რასაც ჩემი მწირი არსებობისათვის თვლი აუცილებლად, რომელიც საშიშროებაში იმყოფება. შენ იცი ჩემი სულის მწუხარების შესახებ და შენს ხელშია მისი განკურნებაც. აუ, რა დიდებული სიტყვებია რა, აი მეგობრებო, არ ვიცი ხარ ენით როგორ უნდა გადმოცე ეს რა. აი ფაქტურად შინაგან მდგომარეობას ეს კაცი გამოაქვს, აი სიტყვით გადმოსცემს. წარმოიდგინე რამხელა რაღაცა სამობს, რომ სანამ მე რამეს ვკითხოვდეო, იქამდე შენ უკვე იცი ჩემი სულის მდგომარეობა, რაც წინა საუბრებში ხა წინა ზევის ემოთ ვისაუბრეთ ხო ამ თემაზე. ამიტომ ლოცვის ფორმას ნუ დავარქმევთ, რომ ღმერთს ჩვენგან სჭირდება რამის თქმა და რაღაცა წაკითხულის გაუაზრებელი წაკითხული სიტყვების სროლა ღმერთის მიმართ. იმიტომ რომ სანამ რამეს წაიკითხავ, ღმერთმა იცის შენ თვითონ რა გჭირდება და როგორც მის მკურნალს ასე უნდა მითხოვოთ, რომ ჩემში არის ეს წუხილი ღმერთო და გამკურნე მე ეს უძლური, ცოდვისგან დამძიმებული, ცოდვის სხეულისგან დამძიმებული, დაღლილი, რომელსაც აი სულს აღარ შეუძლია, აი ვეღარ იტანს უკვე, აღარ შეუძლია როგორ მოიქცეს, რა გააკეთოს. იმიტომ რომ ხორცი ექაჩება სიდამპლისაკენ, სიმყრალისაკენ, გახცნისაკენ, სული ზეცაში მიიწაფვის და ერთმანეთს ეურჩებიან, რათა არაღასრულო ის, რაც სურს, რაც გსურს ქრისტიანებს, ხო? ჩვენი სხეულების განწმენდა და ჩვენი სხეულების ხსნა ჭიდილშია ყოველთვის ერთმანეთთან. აი ეს პროცესი, დაუღალავი პროცესი ყველა მოციქულში, ყველა წმინდა ადამიანში, ყველა წმინდანებში იყო ეს. ხვდებით? ამიტომ როიძახიან ეს მღვდლები, რომ წმინდანებიც სოდავდნენ. ეს არის გაუკუღმართებული აზროვნება, მეგობრებო. ცოდვითი მდგომარეობის აღიარება არ ნიშნავს იმას, რომ შენ კლავინდებულად მემრუშე ხარ, აგ გარყმული ხარ, გადახსერებული ხარ და გზახსნელი გაქვს წვანი გაქანთებული ყოველგვარი უბედურების ჩასადენად.
ამას ესეთი ადამიანის სინანულს აღარ ფიქრობს ეგეთი ადამიანი, გესმით? ვისაც ანთებული აქვს მწვანე რომ ჩაიდინოს ბოროტება, მას სინდისი დადაღული აქვს და შეუძლებელია მან ესეთი ლოცვები თქვას ღმერთის წინაშე და აღიაროს თავისი მწუხარება. იმიტომ რომ თავისთავად ცოდვის ჩადენა კი არ იწვევს მწუხარებას, არამედ ის მდგომარეობას, არამედ ცოდვას ჩაიდე, როგორც მაცხოვმა დაგვედანა შეულო ყველა გულის მრუშობაში. როდესაც არ კლავ კაცს ეს იმას ანიშნავს, რომ მას სიტყვით არ კლავ, რადგანაც ვინც უმიზეცოდ განუისხდება თავის ძმას, მან უკვე მოკლა ის თავისი ძმა. მეგობრებო, ხვდებით აქ რაზეა საუბარი. შეიძლება საქმით არ მრუშობ, არ გინდა სხვისი ცოლი, მაგრამ როდესაც შინაგანად გაიხედავ და ერთი ეს ბოდიშთან მახმარინავან რაღაცა გაიფიქრო, ესეც უკვე გულის მრუშობა არის. ამასაც უკვე დიდ დანაშაულად თulis ღმერთი. ამიტომ გვეუბნება ღმერთი, ყველა დაგვადანაშაულა მრუშობაში. რაშია ხსნა? ხსნა ერთადერთ რამეშია, აღიარო ეს ცოდვილი ბუნება, რომ ცოდვილი ბუნების მატარებელი ხარ და საჭიროებ მკურნალს, რომლის სული ძალითაც შენ უკვე ეწინა აღმდეგები, შენი ფიქრები, შენი აზროვნებით სულიწმიდის მადლის მიერ იმ დამყაყებულ სულებს და როგორც აი საკუთარი წემს თავარი და გემის კაპიტანი აი ესე თავაზობს რომ იგეთ ნუგეშს და იგეთ სიტკებოს და იგეთ რა ქვია ალერს თუ რა ქვია აი სიამოვნებას ასე ვთქვათ რომ მიციაში ვეღარ ეძებ ამას და ეშუბი თავისთავად რა აი ხვდებით რა ვიგულისხმე ამაში ესე იგი იმდენად ვინც შეიცნო სულიწმინდის მადლი და ის სიამოვნება რაც ღმერთში მკვიდრობას ნიშნავს ხელჩი კიდრობანიში სულიწმინდის ძალაში მისთვის უკვე ამ ქვეყნიური სიამოვნება ხდება გაუფერულებული და ვეღარ იღებს სიამოვნებას ხორციელ სულების დაკმაყოფილებაში. დაუკმაყოფილებელი მდგომარეობაში გადადის და მას უკვე აღარ აქვს სურვილი რომ იმრუშოს, აღარ აქვს სურვილი რომ სხვისი ინდომოს, აღარ აქვს სურვილი რომ ძმას დაუყვიროს. დაცლილია ყოველგვარი ბოროტებით. აი როგორ ხდებით, იცი ბურშტი რომ გაიბერება და გასკდება. აი დაახლოებით ეგეთი ფორმით აღარ არის. потому что маши агар არის სრული ცოდვის ჩადენის. ჯადინაც მივალი მოციქული გარკვეულწეს. ყველა ვინც ცოდვის ჩამდენი არის, მას არ შეუძლია ჯერ ქრისტე, იმიტომ ქრისტე რომ შეიძლება შენ ცოდვის ჩამდენი და აღმსრულებელი კი აღარ ხარ, არამედ მისი უამყოფელი ხარ. და ლოცვით მდგომარეობით, ღმერთს თხოვო სულიწმინდის ძალის მეშვეობით, გააქრო შენში ის ყრალი აზრები და ის ყრალი მოთხოვნები, რასაც შენთვის სიამოვნება აღარ მოაქვს, აღარ გინდა რა. ამის ჩადენა ყელში გაქამოსული, აღარ გინდა უსამართლობის ჩადენა. თო თავისთავად ყოველგვარი ის საქციელი, რაც წმენის გარეშე კეთება, არის ცოდვა, მეგობრებო. გავაგზავნოთ მე-12 მუხლი. ძალაო, რომლის წყალობითაც ძველმა მამებმა ძლიეს, მე ამბოხის ძლიერ და საშინელ თავდასხმას. ადამიანები, რომლებიც იმყოფებოდნენ ადამიანურ არსში, მისი მრავალი საჭიროებით იყვნენ მსგავსნი ადამიანებს, რომელთაც არაფერი სჭირდებათ. წარმოადგენენ დედამიწაზე მომავალ რეალობის მსგავს და ადამიანის საფლავები, მღვიმეები და ნაპრალები აქცია შენი მათდამი გამოცხადების ადგილად. შენ აღანთე შენი გული მათი აზრების გზნებარებით, რამე თუ გამტკიცდი მისით და გავთელე ბუნებრივი სურვილი და შიში მოწინააღმდეგების წინაშე. დადასე ჩემში მორჩილების ცოდნა და შეუკავებელი სურვილი შენსკენ ვიარო პირდაპირ. ჰოი უმწეოთა სასო, ყველა გზაბნეულის პირდაპირო გზაო, თავში საფარო ქარიშხალ დატეხილთათვის, შენ დააცხრე ჩემი მოწინააღმდეგის სიამაყე ჩემს წინაშე, შენ დაამხე მისი ჩემს წინააღმდეგ მზაკრობის ძალა, შენ დაამცირე მისი სიამაყე, გახადი სწორი შენი ფარული გზები ჩემი ზრახვების წინაშე, იქეცი ჩემს ნუგეშად უბედურების ჟამს და გზამკვლელი საშიშროების ადგილას. მე-13 მუხლი. ჰოი სიმართლის მზეო, რომლის წყალობითაც მართლება დაინახე საკუთარი თავი და იქცნენ სარკე თავიანთი სათავობებისთვის, გახსენი გზა შენი შემეცნებისთვის, მიბოძი ნათელი მზერა, რომელიც არ ბორციკობს შეცდომების მიწისქვეშა ქვებზე. სანამ არ მივახცევ იმ ნათელ თავშესაფარს, რომელსაც მიაღწიეს ძველმა მამებმა, რომელმაც გაამეს თავიანთი მოღვაწეობით. მე-14 მუხლი. მაკურთხე შენი საიდუმლოებით, განმინათლე გონება შენი შეცნობით, და ეს შენი იმედი აითოს ჩემს გულში, მიაქციე ღირსად შინაგანად ვილოცულ ამისთვის. უფალო მამაო და ჩემი ცხოვრების მეუფეო, აღანთე ჩემს გულში შენი ლამპარე, განათავსე ჩემში ის, რაც შენშია და რათა დავივიწყო ჩემი. აი რა მაგარი სიტყვები, ნახე. აღანთე ჩემს გულში შენი ლამპარე, განათავსე ჩემში ის, რაც შენშია და შენია, რათა დავივიწყო ჩემი. ყველაფერი ჩემი შენია ხო, ამბობს იესო ქრისტე და შენი ჩემი. აი ეგეთი დამოკიდებულება, გაცვლითი ფორმა, ესე იგი, მე მოკვდი ქრისტეში, ქრისტე გასაცოცხლა ჩემში, ამბობს პავლე მოციქული. ა კაცის მაო. აი ნაღდი ქრისტიანი და ჩვენც მომბაძეთ ისე მე როგორც მე წმინდა ნიმუშად გვიქცია ღმერთმა პავლე მოციქული ადამიან კრეხელი
ქრისტე და მდევნელი მკვლელი ადამიანი გიქცია ასე თქვა ჩვენ დამრიგებლად ნიმუშად რწმენის. როდესაც ისახიან პატრიარქს მოვაგინებო, კაცო, შეიძლება ღმერთმა ისი წმენის ნიმუშად აქციოს ოდესღაც. თუ ის მოიქცევა და იტყვის ერთხელაც აღიარებს, რომ შესტომაში შეგიყვანეთ ხალხო, ესე არ ყოფილა, ეს ქრისტიანობა არ არის, ასე ამდენი ხანი გელაპარაკებოდით. აი ამდენი სამხილებელი ამაზე არალაპარაკობენ, როგორ პირია უკაკერელი ამ მამაობებს ხედავთ, არავინ აბსოლუტურად ხმას არ იღებს ამაზე. არჩენი გიგნაზე ვაფშე არ ლაპარაკობს. მარტო ისი ხაზმი მამები, ისი ხაზმი, აი ისი ხაზმი მამები ილაპარაკი იმაზე, რაც შინაგანად გამოძრავებს სულიწმინდის მიერ. აი ეს დამანახე შენში, აბა ეს სულიწმინდა და მე ვილაპარაკოთ ქრისტიანობაზე რა. ვერ ხედავ მე ვერცეთ მამაოში სულიწმინდას. ვერცეთ მამაოში და ვერცეთ ასის მსახურში და ვერცეთ მეროში, იმიტომ რომ მათში სულიწმინდა რომ იყოს, ერთმანეთს აღარ დაჭამდნენ ხალხო. სათხედავთ მათში სიყვარულს, სათხედავთ მათში გაგებას, ელემენტარ რომ გამიჭიდეთ და ხუთილარი რომ მომწეს დახმარება, არ დავინარდა გეხმარება, კაპიქსაც არ მოგცემენ. ეკეა ტაძარში რატო დადეკი შემადგენლასო იმაზე გადავებიან ხალხი და რომელ დახმარებაზე საუბარი, მეგობრებო, ამიხსენებთ. დაღა სულიწმინდაზე კიდე. გავაგრძელოთ მე-14 მუხლი. ხო, ეს დაიწყო ჩემი. ანუ განმათავოს, განაცხადოს ჩემში ის, რაც შენია, რათა დაიწყო ჩემი. გააგუძე ჩემში შენი გაკვირვების ძალა, რათა მან ზლიოს ბუნების იძულებას. აღანთე ჩემში შენი ხილვა, რათა გავაცნობიერო ის, რაც ჩემში ჩაიდო წმინდა ნათლობის დროს. ნათლობაში გულისხმობს სულიწმიდის შემოსვლას ადამიანის სხეულში, როდესაც ერთხელ ჭეშმარიტების შემეცნებით გავიწმინდეთ ცოდვისაგან და შეუვერთით, დავიმარხეთ მასთან ერთად ნათლობით. შენ მომეცი გზამკვლევი და იმან მიჩვენო შენი დიდება ნებისმიერ დროს, შენ მარგუნე სამყაროს მარილი და სინათლეთ ყოფნა. ანუ აქ რა არის, იცი, რომ სულიწმის მადლი რომ მიიღე, ეგ იმას არნიშნავს, რომ შენ მოკლე მორჩახელები დავიბანო და ის ყველაფერი მივანდოთ ღმერთს და ჩვენ არაფერი შეგვიძლია და სულ ის გააკეთებ ჩვენ. ასე არ არის, იმიტომ რომ შენში თუ არ მოქმედებს ეს რწმენის საქმეები და მადლის მიერ აღზრული სიკეთის კეთების სურვილი, მაშინ გამოდის რომ შენ უკვე აღარ ახარ იმ მადლის მეშვეობით მოქმედი, რომელსაც მოქმედებს შენში. თუ არ გააკეთეს და თუ ეს არ გამოხატე, თუ არ გამოავლინე, მაგრამ ეს საკუთარ თავს კი არ უნდა მიაწერო, რომ ეს შენ გააკეთე, არამედ ყოველთვის გახსოვდეს, რომ ღმერთმა იმოქმედა შენით, შენი ხელების მეშვეობით. ხდები და მიაწერო ყოველგვარი სიკეთე მას და არა საკუთარ დიდების მოყარებას, რომ აი მე, ილია მეორე, მე ვატარე საქართველოს. აი ზუსტად მაგის გამოვარი ეგ კაცი განსაკუთრი და მოსაშორებელი მაგეთ. რა მე, რა შენ, რა შენატარე ხელ. რაპა ილია მეორემ გადაარჩინა საქართველოს? სადანი მაშინ ღმერთ ილია მეორე აღმერთი? დაფიქრდით ხალხო, ამაზე დაფიქრდით. ნახე რა მაგას იტყვებს ამბობს ახლა ეს ისააკ ასური. დაე მან მიჩვენო შენი დიდება ნებისმიერ დროს, შენ მარგუნე სამყაროს მარილი და სინათლეთ ყოფნა. არ ვიქნები დაბოლების ქვა ჩემ მეგობრისთვის, რამდენადაც დავტოვე სამყარო, არ მიოპყრობ ჩემს მზერას კლავ მას და საგანებს, რომელიც უარყვავ, როცა შენ გაძლევდი აქმას. ანუ როგორი რაღაცა იცი, ხა მე წავიდე სადღაც გადავიკარგო მონასტერში და მივატოვო ხალხი, ეს არნიშნავს სამყაროს დატოვებას, იმიტომ რომ იქაც სამყარო, იქაც მეგობრები, იქაც ურთიერთობები არის. აქ ნიშნავს, რომ გამოიყო ყოველგვარ ადამიანურ მოძღვრებას, ადამიანურ ურთიერთობებს და ადამიანურ დამოკიდებულებებს ერთმანეთის მიმართ. დღეს ადგები ამასთან რომ წახვიდე, ხვალე იმასთან რომ ამას რომ გააკეთო, ამ ფიქრებისგან გამოეცალე. აი ამას ნიშნავს ამ სამყაროს დატოვება, თორე თავისთავად სამყაროში ცხოვრობ და სამყაროს ვერ დატოვებ, სადაც არ უნდა წახვიდე, რომელ მონასტერში არ უნდა წახვიდე. ვერ დატოვებ სამყაროს, იმიტომ რომ სამყაროში ცხოვრობ. სამყაროს დატოვება არ ხდება მეგობრებთან მოცილებით და გადახაჯვით რომელიღაცა უდაბნოში. სამყაროს დატოვება ნიშნავს შინაგანი მდგომარეობით, გამოიყო ცნობიერებით, ამ სოფლიურ ზრახვებს, მეგობრებს, მაკაცობებს, პურის ჭამას, ყველაფერს ის, რაც გაშორებს ღვთაებრივ სულთან მიმართ დამოკიდებულებას დუმარების პროცესში, რომელიც აღესრულება სულიწმინდის მადლის მიერ შენში და შენში შენით მოქმედებს ღმერთი. ხდები თავისთავად გამოყოფილი, ხდები უკვე იმ ყველაფრისგან, რომელიც გაღიზიანებაში გამყოფებს. თავისთავად სულიერ ადამიანს უკვე აღიზიანებს ის მდგომარეობა, იმ ადამიანების ერთობა და ღრეობა, რომლებიც ხარობენ იმით რაღაცა წამიერით, რომელიც გაქრება და აღარ იარსებებს. ამიტომ ამბობს დავითი თავის ფსალმუნებში, რომ ნუკსურს უკეთურების და ნუშექსურდება იმის, ვინც უსამართლოდ გამდიდრდა, რადგანაც გაიხედა უცხო და ხოპა აღარ იქნებიან რა, მინდვრის ბალახივით გაქრება და გახმებიან. დაენდე ღმერთს და ის გაგიკვალავს გზებს. არ ვიქნები დაბკოლების ქვა ჩემი მეგობრების, ანდერსენს დატოვეს დავტოვეს ამ ხო, ეს წავიკითხე. დაადე სასიამოვნო დაგავი ჩემს გულს, რათა ჩემი გზნობები არ მიიპყრას ტიკიტკენ. რა ჩემი კალონების გზას წდება.
ალაგმე ჩემი აღტკინება მონანიების ხომალდისთვის, რათა მასში ვიხარო ყოფის ზღვარში იმანამ, სანამ არ მივახცევ შენ იმედი სავანე შენზე, ცოდნის სინათლით განათდეს ჩემს წინ ბნელეთის გზები. ანუ ხდებით მეგობრებო, ნათლობა არ ნიშნავს ეხა იმას, რომ შენ დაცული ხარ, რომ აღარ შეცდები, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ყოფილა, ვინც კვლავინდებურად დაეცა. თუ შეუძლებელია მისი განახლება. ესე იგი, რა შესაუბარი, რომ მადლის მიმართ უნდა ვიყოთ გაფრთხილებადი და აღარ უნდა დავკარგოთ ეს ნიჭი სულისწმიდის, აღარ მოვშორდეთ ამას, იმიტომ რომ კვლავინდებურად განახლა შეუძლებელია, მეორე ნათლობა აღარ ახდება. ხდებით, აი ის ცოდვა რჩება მიუტევებელი და საუკუნო საჯერისათვის მოგვეკითხება. ამიტომ ძალიან საფრთხილოა მეგობრებო, როდესაც ჩვენ ქრისტიანები ვიღებთ სულიწმინდის მადლს და ამოდროულად ვაუბედურებთ და ვაჭუჭყიანებთ მას, ჩვენ ისევ სიტუაციაში ყოფეთ მრუშობის მდგომარეობით. ამიტომ ღმერთი არ უშვებს იმას, რომ ჩვენ გონები და სხეულებრივი სრულების მეშვეობით, ასე ვთქვათ, დავკარგოთ ღმერთი, ამას არ დაუშვებს და გვაშურებს იმ ადამიანებს, ვინც მათყუარაა და ვისაც ჩვენთან მარტო ხორციელი სრულები და გამოძალვა უნდა. აი როგორ რაღაცა იცი, ბევრი აზროვნებით ვთქვათ დაგიმეგობრდება, შეუყვარდები, მაგრამ შემდეგ გაგშორდება. იმიტომ რომ ის თავიდან ხორციელად ფიქრობდა შენზე, რა ლამაზი ადამიანია, რა მაგარ ფშვის გავაჩე, რა მაგარი მამაყოს, მაგრამ ის არ ფიქრობს სულზე, რომ სამუდამოდ არის ის სათუთად შენახვა იმ სულისა და იმ მადლის მიერ, რომელიც ჩვენს ტაძარში, ანუ ჩვენს სხეულში უნდა შევინახოთ პატიოსნები, დავიცოთ ჩვენს სხეული, მისთვის გავამზადოთ, რადგან ხმერთმა თქვა, მე წმინდა ვარ, თქვენ წმინდანი ყავთ. წმინდანობის უარყოფას, როდესაც მართლმადიდებელი მამა უკადაგებს, ესე იგი თვითონ ნებისმიერი მრუშობისა და ნებისმიერი მის წამქეზებელი და გამქეზებელი და თანამონაწილე არის. ასე თქვა რა. არ არის იმის მამხილებელი, არამედ მისი თანამგრძნობი არის, ხელის დამფარველი არის. ხდებით მეგობრებო, აქ რაზეა საუბარი? შენარჩუნება უნდა იმ მადლს და დაცვა უნდა სიწმინდეში. რადგან პავლე მოციქულიცაც ამბობს, რომ ცოლქმის სარეცელი იყო შეუბეწავეს იმას ანიშას, რომ წმინდაა ცოლქმის სარეცელი თავისთავად და იქ არ შეიძლება ნება შევიდეს. გამურიცხული არის, იმიტომ რომ ოდესაც ბევრის გამო მისმენე ბევრი მართმადებელი მრევლისგან, რომ აი მაგალითად ჩემს ქმართან ოდესაც წევარო სხვა კაცზე ფიქრობ. ეს უკვე შებილწვა არის ცოლქმის საწოლის. გავაგზავნოთ მეგობრებო, მე-15 მოხრი. უფალო გამხადე ღირსი, ჩაუწოდე შენი სიყვარული საიდუმლოს, რომელიც გამოიხატა შენ საქმეებში გზნობითი სამყაროს მიმართ, შენი მიერ ქმნილებითი ყოფის შექმნაში და შენი ჩეულის მოქმედების საიდუმლოში. მე-16 მოხრი. ჩემო შემქმნელო, რომელმაც იცი ჩემი ბუნების სისუსტე, თავად მომაშორე მოწინააღმდეგის ძალადობა, განდევნე ჩემი ნაწილებიდან ცოდვის ამბოხი, დააცხრე მისი მხურვალება ჩემს გულში. გამოიწოდე შენი ხელი ჩემი დაცემული სულისაკენ, დააკავშირე ჩემი შინაგანი გზნობები ჯვრის კვანძებით. გამომრავლე ჩემში შენ და მისი ყვარული, რომელიც ჯვარცმულის შემეცნებიდან მოდის. თმენი ჩემი გონება შინაგანად კონცენტრირებულად ფარული მიდმალების წყალობით, რომელიც ჯვარშია დავანებული. ჯვარში იგულისხმება არა ხის ფორმა, არამედ მოგესალმებათ ტანჯვის ფორმა, რომელიც განვიცდით ჩვენ. ჩემი სხეულით ვატარებ ქრისტეს ცხოვრებას, ამას პაც პავლე მოციქული. მე ჯვარცმული ვარ ქრისტესთვის, ხოლო ქვეყანა ჯვარცმულია ჩემთვის. ჯვარში არის გულისხმება. გარანტიცა ჩემში შენი ჩეულის მორჩილების ფიქრი, აღმოსა შენი ჩემს მიმართ შენების საკვირველებით. მე-17 მოხლი. უფალო, სანამ შენ სამყაროს შეურიგდი, მასაჩუქე მხოლოდ ჩობილი ძე შენი, ხოლო შერიგების შემდეგ მას უბოძე შენი დიდების ტახტრევანის მემკვიდრეობა. ნუ დამტოვებ უიმედოდ, ჩავიდე მიწაში და ნუ დავრჩები ჩემი ცოდების იბნეში მყოფი, როგორც მკვდარი მარადისობისათვის. მე-18 მოხლი. გადიდებთ უფალო შენი ძღვენისთვის სამყაროსადმი, რამე თუ ქმნილ არსებებს არ ძალუძთ მის სიმდრეზე საუბარი. რამდენადაც მე ამ სამყაროს ნაწილი ვარ, არ ჩამორჩები ჩემს წინ მადლიერებაში, რომელიც შენ უნდა მოგიზუნა. ამიტომ გადიდებ და მადლობას გიხდი უფალო, შენ სამყაროს მთლიანი დაჩუქე საგანძური. თუ შენ მხოლოდ ჩობილი ძე შენი ყველასთვის გაიმეტე, არსებობს კი უფრო დიდი რამ, რაც არ უბოძე შენს ქმნილებას. აი ნახეთ რა როგორ კითხვა სასვავს. თუ შენ მხოლოდ ჩობილი ძე შენიო ყველასათვის გაიმეტეო, არსებობს კი უფრო დიდი რამ ამაზეო, რაც უბოძე შენს ქმნილებასო. სამყარო ღმერთს შეერია და ქმნილება შემოქმედთან ერთიანი გახდა. დიდება შენ და უფალო შენი საოცარი ჩანაფიქრის გამო, ჭეშმარიტად დიდია შენი საიდუმლო. დიდება შენ და შენი საიდუმლოების გამო, რომელიც ჩვენგან დაფარულია. უფალო, მაგისი ამ დიდი ფარული და იდუმალი საიდუმლოს ზიარება, რომელიც ჯერ არ შეუცვნია სამყაროს. შეიძლება შენს წმინდანებს აჩვენე რაიმე მისგან იმათ, რომლებიც ცხოვრობენ სამყაროზე მაღლა და რომლებიც ხორციელ მოძრაობაზე მაღლა არიან ყველა დროს. აი ხვდებით მეგობრებო, თავად ისააკ ასულიც კი აღიერებდა დედამიწაზე წმინდანების არსებობას უფლის წმინდანებს.
რომელმაც შეიძლება ციური მადლი და განაგდეს ღმერთის სულიწმიდის ძალის მოქმედებით მათ შეულებში. მე-19 მუხლი. ქრისტეს საიდუმლოების ნაკადი ოკეანის ტალღების მსგავსად ჩემს გონებას დააცხრა. ვისურვებდი უფალო მაწნეში მდუმარეთ ვიყო, მაგრამ ისინი ჩემს გულში მოგიზგიზე ცეცხლივით აღმოჩნდნენ, რომელიც ჩემს ძვლებს წვავს. ჩემი სინდისი მამხილებს მე და მიჩვენებს ჩემს ცოდვ მდგომარეობას. შენი საიდუმლო მაწდუნებს, მაგრამ მაიძულებს შევხედო მათ. ის ჩიჩუმეში მიმითითებს, ნუაყოფნებ შენი ცოდვების გამო მოახლოებას, ცოდვილო, რამე თუ სწორედ მათზე მსჯელობით მოხდება შენი გონებიდან ცოდვის მანკიერების განდევნა. ახე გავიმეორებ ამ სიტყვებსაც. ნუაყოფნებ შენი ცოდვების გამო მოახლოებას უფათან ამას უფალი და ცოდვილო, რამე თუ ანუ ცოდვის ხეურის მატარებელს უწოდებს ცოდვილს. რამე თუ სწორედ და თუ გამორიცხავს რომ ცოდვილი ადამიანი შეიძლება იყოს წმინდანი, მაშინ აღარ იტყოდა რომ ის წმინდანებსო, ხო? ესე იგი ცოდვაში გულისხმობს, ცოდვილში გულისხმობს, ცოდვილის ხეურის მატარებელ წმინდა ქრისტიან პიროვნებას, რომელიც მუდამ გაგებაში არის და თუ არ შეიგნედ ამ გაგებით არიარე რომ შენ გაგ მოკვდავის ხეული, ცოდვილის ხეული, რომელიც მუდამ ჟამს ისტრაფეს ღმერთისაკენ და აი ეს გაგება თუ არა გაქვს რომ შენ დამნაშავე ხარ მის წინაშე და ყოველთვის მისი მადლის მადლიერები ხარ, მისი წყალობით სუდგმულობ და მისგან არის იკედეს და მისგან იღებ ასე ვთქვათ ძალას, რომ არ გახდებ როტო მოქმედი და ამა საკუთარ სიკეთის ძალას კი არაჭერო, შენ ხარ ესეთი მაგარი ტიპი რომ ცოდვას არიდენ, არამედ მას, რადგანაც ის არის უცოდველი და ის მოქმედებს შენში რომ გაგხადოს უცოდველი და არ ჩაიდინო ბოროტება. აი თუ შენ ამით არის იმის ძელი, სუსტად აი ესეთი მსჯელობით მოხდება შენი გონები და ცოდვის მანკიერების განდევნა. დებით მეგობრებო, აი თავისუფდება ქრისტეს სიტყვით ადამიანი ცოდვის მონობისაგან. სხვაგვარად შეუძლებელი არის, ვინც არ მიიღებს ქრისტეს მადლს, ის თავისთავად ცოდვაში რჩება უკვე, იმიტომ რომ ერთი წამის კი ღმერთის შემეცნების მოშორებიდან, რომ ქრისტეს გარეშე გავატაროთ ერთი წუთიც, თუნდაც ერთი წამიც უკვე ცოდვა არის. აი ეს არის ლოცვითი ფორმა, მეგობრებო. არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. მე-20 მუხლი. ხოი ჩვენი არსის განმათავისუფლებელო დამიხსენი ამ ფარული კვანძებისგან, რომლითაც ჩემი შინაგანი ნაწლებია მოცული და აშკარა დაბკოლებებისგან, ამიტომ თუ მსურს ჩავწვდე შენი საიდუმლოების სამოთხეს და ვიგემო ცხოვრების ხის ناقოფი, რომლის მიღებაც ადამიან საკრძალული ქონდა. ხედავთ მეგობრებო, ხის ناقოფში არ იგულისხმება ვაშლი ჩაკმეჩა. ხის ناقოფი არის შემეცნებითი პროცესი. და სატანა დღესაც კი არ მიუბიძგებს, ასე ვთქვათ, ადამს რომ ჭამოს სიცოცხლის ხის ناقოფი, არამედ ჭამოს ისე შემეცნების ناقოფის სიკეთის და ბოროტებისა. რათ მიჭირდება მე სიკეთის და ბოროტების ხის ناقოფის ხმევა და შემეცნება ამისი, თუ კი მე ეს გამოუწმინდურებს და დამაშურებს ღმერთს. აი ხედო ქრისტიანი საზრუნება როგორია, ესე იგი მე ვისწრაფი რომ ვეზიერო სიცოცხლის ხეს და მოვიშოროთ ჩემგან ყოველგვარი შემეცნება სიკეთის და ბოროტების შესახებ, იმიტომ რომ მე არ ჭირდება ვიცოდე რა არის ბოროტება, რა არის სიკეთე, როდესაც თავისთავად ვარ მაზიარებელი სიცოცხლის ხესთან. თუ კი მე მაცოცხლებს ქრისტეს სიტყვა, მე რაში მჭირდება შემეცნება სიკეთისა და ბოროტებისა, იმიტომ რომ მე ჩემში თავად არის ყოველგვარი სიკეთის წყარო შემეცნებელი უფალი. ხვდებით რა მხელა რაღაცა ესა. 21 მუხლი. ჩემო მხსნელო, მიხსენი დემონური ხიბლისგან. უფალო ჩემო, მიხსენი სინდისის მოდუნებისგან, ჩემო იმედო. ჩაღვარე ჩემს გულში შენი იმედის რწმენა. აღდგომობდა ყველა სამყაროს სინათლეო. იესო ქრისტე, შენი შეცნობის გვირგვინი დაადე ჩემს სულს. გულმოუნოდნელად გამიღე მოწყალების კარი და ინათოს ჩემს გულში შენი მოწყალების ხიმა. იქეთი ჩემი ზრახობის გზანკვლევა, სანამ არ მივახცევ სიონს, შენს წმინდანთას, ანუ ზეციური იერუსალიმს უწოდებს სიონს წმინდანთას. ყავი ღირსი ვიყო იმ წმინდა ქალაქში, აი ხედავ, წმინდა ქალაქში, რომელშიც შევიდნენ წმინდანები თავიანთი გზის ბოლოს. ჩემო შემოქმედო და იმედო. ანუ უყურე როგორ არის ამ სამყაროშივე უკვე გადავიდნენ ისინი ზეციურ ქალაქში და გზითავიანთ გზის ბოლოს მიაღწიეს უკვე ზეციურ იერუსალიმს და აი ამაზე ლაპარაკობს, ესე იგი როგორი რაღაცა იცი, მთელი ცხოვრება თუ წმინდანობის პერიოდში გალიე და სიკვდილის ბოლოშიც წმინდანობის პერიოდში აღესრულე, შენ უკვე შემავალი ხარ ზეციურ ქალაქში. ანუ აქვე გაქვს შენ გარანტირებული რომ იქ გაქვს შენ ზეციური მოქალაქეობა, როგორც პავლე მოციქულიცახეს, ერთი სული მაქვს როდის გადავალ რომ შევეგებო ქრისტეს. ერთი სული მაგრამ მირჩევნია რომ დაურჩე თქვენს გამო აქ, აქაც მირჩევნია და იქაც მირჩევნია. ანუ ნეტარება თვლი სიკვდილის ადგილად გადასვლა ქრისტეში და ზეციურ ქალაქში. იმა თუ აქვე არ იყო წმინდანი და აქვე არ ქონდა გააზრებული რომ გადავიდო და ხო წარმოუდგენელი არის, ხო აღიარა რომ მე არ ვარ წმინდანი და უცბად აღმოჩნდა ზეციურ ქალაქში. შენ თუ არ აღიარე აქ რომ აქ ხარ წმინდანი, წმინდანთა შორის
უპირველეს როგორც პავლე მოციქული მე გამომარჩია რჩეულთა რჩეულებ წმინდათა დარად ნათლის შვილებს როგორც შეფერდი ისე მოიქეც როგორც ისიც წაუფალი სულ ამითაა გაჟღენთილი მთელი ახალი ათმა და ამის მგმობელი რო იტყვის რომ წმინდანი არ არსებობს თუნდაც ილია მეორე ისე ვერასოდეს ვერ შევაძეცი იერუსალიმში რომელსაც დაარქვა ზეციური საქართველო აი რამ ხელამ ამა მეტი რაღა გინდა ხალხო აი ში ღმერთ კიდე კაი აი ჯანდაბასო საქართველოს ტერიტორიას და თრიანობას შეაფურთხო და რაღაცნაირად იმასაკენ მაგრამ როდესაც ღმერთს ეხება საუბარი მეგობრებო ამას შენ არ გაპატიებს ღმერთი რა ეგეთ რაღაცას არ გაპატიებს რა წარმოუდგენელია ღმერთი საქართველო არ არის რა ღმერთი საქართველო არ არის მეგობრებო ნუ გააღმერთეთ ეს საქართველო არ შეიძლება თორე ის რაც გაქვთ საერთოდ წაიშლება რუკიდან ყავი ღირსი ვიყო იმ წმინდა ქალაქში რომელშიც ჩემი წმინდანები თავიანთ გზის ბოლოს ჩემო შემოქმედო და იმედო ჩემი ცხოვრების გუზავ ქარიშხალს შორის ჩემო კვერთხო უძლურებაში ღირსებავ ჩემ სულ ღირსებაში აღმართე თავი ჩემი რომელიც მიწას ედება ნუ გადასცემ ჩემს თავს მოწინააღმდეგის ნებას ნუ მისცემ ხელსაყრელ შემთხვევას მის უსინდისობას აღმართე მის წინაშე უზარმაზარი უბსკრულიათა არიდგეს ჩემი გზის გასწვრივ და არ მაცდუნებდეს მიწყალობე შენ სახურებაში დასრულდეს ჩემი მოკლე და წამიერი ცხოვრება და აღმოჩნდეს შენ სიახლოვეს ჩემი დღეების დასასრულს და ევიყო შენს ვენახში ჩემი დღეების დაიში გამხადე ღირსი იმ დინარის რომელიც შრომელებს დაუდგინეთ ჯერის კიდევ ჩემი აღსასრულის დადგომამდე უფალო მადლი და რა ჩემი საქმეებით გამხადე ღირსი ჩემი ცხოვრების მე-11 საათზეც კი აღმოჩნდე ფხიზელი შენ სახურებაში და არ მიზიდავდეს სამყარო თავისი საუბრებით რომელიც სავსეაც თუნებით და ნუ მომაქცევს ის თავისი საზრუნავის მარწუხებში 22 მუხლი ქრისტე ღმერთო რომელიც შეიმოსე სინათლით როგორც ანაფორით რომელიც იდექი შიშველი პილატეს წინაშე შემოსე შენი ძალით რომელთაც წმინდანები შემოსე და რომელიც წყალობითაც ისინი გამარჯვებულები აღმოჩნდნენ ამ ქვეყნის ბრძოლებში უფალო დაიმკვიდრო შენ მახვთაებამ ჩემში და წარმიძღვის მე სამყაროს ზემოთ შენთან დასავანებლად 23 მუხლი ქრისტე ღმერთო რომელსაც ვერ გისწორებს ბენ მზერას ქერუბები შენი სინათლის დიდების მიზეზით შენ და მისი ყოვლის გამო მიიღე შეფურთხება სახეზე მომაშორეს სახიდან სირცხვილი და მაჩუქე ლოცვა შენს წინაშე გახსნილი სახით 24 მუხლი ჰოი ქრისტეო რომელიც ღმერთის წინაშე ჩვენი არსების მოვალეობის გამო უდაბნოში გახვედი და დაამარცხე ბნელეთის გამგებელი გამოსტაცე მას გამარჯობა რომელიც ის ტკბებოდა 5000 წლის მანძილზე აიძულე ის გაიქცეს ჩემგან ის ვინც სულ აიძულებს ადამიანის მოდგმას სოდების ჩადენას 25 მუხლი საავგო ჯვარი რომელიც ჩემს გამო მიქონდა და იყო სხიდი ამ შვიდ თავშესაფართან ეკლის გვირგვინი რომელთაც იყო შემოსილი შენი თავი და იქცეს ხსნის ჩაფხუტყად ბრძოლის მგზნებარე დღეს შენი სახის მიერ მიღებულმა ფურთხმა მომამზადოს იმისგან რომ კონდეს გახსნელი გული შენი მოსვლის სამჯაროს წინაშე და ეს შენმა წმინდა სხეულმა რომელიც განშიშვდა ჯვარზე მაცვას ჯვარზე ამ სამყაროსთვის და მისი ნებებისთვის შენ და მისი ყვარულის მეშვეობით და ეს შენმა სამოსმა რომელზეც წილი ყარეს დაგლიჯოს ნაფლეთება ჩემი თვალების წინაშე სიბნელის სამოსი რომელთაც შინაგანად ვარ შემოსილი შენგან გამოჟონული სისხლი და წყალი იქცეს უწინდელის მონობისგან განთავისუფლების წინათ ჩემთვის და ეს შენი სხეული და სისხლი რომელიც ჩემს სხეულს შეერია იყოს იმის საწინდარი რომ არ დაუკარგავს შენს შენი მუდმივად ხილვის იმ ადგილს რომელსაც დასასრული არ აქვს და ერთმანის საიდუმლო რომელიც ჩემში დაუზიანებლად შევინახე შეინახოს ჩემთვის რაიმე ღირსეული იმ დღისთვის როცა სამყარო მოემზადება შენი მობძანებისთვის და შეავსოს ჩემი მოღვაწეობის ნაკლოვანება 26 მუხლი მოიხსენე უფალო შენს წმინდა საკურთხეველზე იმ საშინელ ჟამს როცა შენი სიცხლი და ხორცი სამყაროს ხსნისთვის სამცხეპლოზე მიიტანება ყველა мама და ძმა რომელებიც თებში გამოქვაფულებში ხეობებში კლდეებში მკაცრ და უდაბნოს პირობებში სამყაროსგან დაფარულად არიან და მხოლოდ შენ უწყი სადარიან ისინი ვინც უკვე გარდაიცვალა და რომლებიც ჯერ კიდევ ცოცხლები არიან და გემსახურებიან სულით და სხეულით ჰოი წმინდაო რომელიც ცხოვრობ წმინდანებში აი ხედავ უყურეთ მეგობრებო აუ ამ ძაღლებმა კიდე რა ჰოი წმინდაო რომელიც ცხოვრობ წმინდანებში რომლებშიც შენი ღვთაებაა დავანებული ისინი რომლებმაც დატოვეს დროებითი სამყარო და უკვე გახდნენ გარდაცვლილები ამ ქვეყნისთვის რამე თუ ისინი გამოვიდნენ შენ საძებნელად და გეძებდნენ შენ გულმოდგინეს თავიან ტანჯოსა და უბედურებას შორის ჰოი ყველა სამყაროს და მართმადებელი მამების მეუფეო ჭეშმარიტად მართლის მადიდებელი ან აქ უნდა იგულის ხომ დოქსოლოგიური გაგება მართლის მადიდებელი მამების მეუფე რომლებმაც ჭეშმარიტი რწმენის გამო განიცადეს დევნა
აი ხედავთ მეგობრებო მართლმადიდებლობას ასე უწოდებს საკასური რომელმაც ჭეშმარიტი წმერის გამო განიცადეს დევნა და გაჭირება მდევნელთაგან და არა ის რომ დაცვით და იმებითია რომ გაფაშფაშებული ნამდვილი ხვთვის მსახური ჭეშმარიტებისათვის აი მასზეა საუბარი რომელმაც დაიცვეს მართალი სიტყვის დიდება აი ეს არის მართლმადიდებლური გაგება და არა ის რასაც ახლა დღევანდელი დოქტრინა გვთავაზობს ამიტომ მართლმადიდებლობით იფარგლებიან აუ ბიჭო ესა მართლმადიდებლობით იფარგლებიან მაგრამ უარყოფენ იმას რაც თვითონ მართლმადიდებლური ქრისტიანული დოქსოლოგია გვასწავლის ჭეშმარიტი სიტყვის დიდების შესახებ რომ ჭეშმარიტი წმენის გამო განცდებდნენ და გაჭირება მდევნთან ისინი ვინც მონასტრებში სავანეებში უდაბნოში და სამყაროს უკაცრიელ ადგილებში ყველგან და ყველა ადგილას ზრუნვას შენს სახურებაზე სათნოების სახელით და ეს შეეწიოს მათ შენი მადლი და იყავი მათთვის მუზარადი ყველა დროს მოულინე მათ მუდმივი გულითა და ნუგეში და მიაპყარი მათი გონება შენსკენ მათი ყველა ბრძოლის დროს და ეცოცხლოს მათში შენი სამების ძალამ და გემსახურონ ისინი ცოცხლის ბოლომდე კეთილი სინისი და კეთილი საქციელი გახადე ისინი შიმის შვიდი სავანის ღირსი სანამ ჯერ კიდევ სხეულით არიან მოსული ხოლო იმათ ვინც მკაცრად ებრძვის დემონებს აშკარად უფალოდ გაუწოდე დახმარების ხელი უფალო და მიანიჭე შენი მადლი მოულინე მათ გონებას ხსნის მუზარადი დაამარცხი მტრის ძალა მათ წინაშე და შენი მარჯვენა იყოს მათი შემწე ყველა დროს რათა მათ არ შეწყვიტონ თავიანთ ფიქრებში მუდმივად შენსკენ მზერა აღჭურვე ისინი მოჩილების საჭიროებით რათა მათგან ისმოდეს ტკბილი საუბარი ყოველწამზე სალბუნად გედებოდეს ანუ მონასტრებში გამწესება იგი იმას კი ანიშნავს რომ ადამიანი იყოს ჩაკეტილი და იქიდან არც ობეს დაუკავშირდეს და არც გარეთ გავიდეს მონასტრული გაგება ესეთი არისო არც ბერული და ბერმონაზნობის ის არ დაუწესებია იესო ქრისტეს არამედ აქ არის საუბარის სულიერ სამყაროზე როგორც აი მან გაედათ იოანე ნათლისმცემელი გავიდა უდაბნოში და ქადაგებდა მაგრამ ამავდროულად იყო ეშიც არნიშნავს ტერიტორიის დატოვება და რაღაც ადგილას გამოკეტვას ქრისტიანული მონაზნობა ის ბერძნული სიტყვა მონაზონ ნიშნავს ერთის სახული ხო ერთის მონაზონ მონოს ერთს ნიშნავს და ზონოს ამონას ერთ აი მონური დამოკიდებულება კი არ არის ანუ ერთ მარტოყოფობას ნიშნავს ანუ ერთ იმას კი რომ გამოიკეთო არამედ გამოეწყო ცხოვრებისეულ ქაოსს და იმას გამიგე აი მარტო იცხოვრო ყველა გამოჩოლებით მაგრამ იყო ამავდროულად ერშის და ერული საქმეების და ასე ვთქვათ გაგებაშიც გაერიო მასტურ გაგებაშიც ხო ანუ თანამონაწილე გახდე ეშმაკის სახურებთან და იმასთან პური ჭამო იმეგობრო ითანამშრომლო გამოდის რომ შენ უკვე მარტობას უარყო შეიძლება იყო მონასტერში, მაგრამ ამავდროულად იყო ისევ იმ გარეწარ ადამიანებში. რამიშოლობა კადრის მოვლენა იქაც მოგაკითხავ. და არის კიდევაც ხო ქტიტორები რომ მოდიან, არის ღრიან წელი შუა მარხვაში რომ мама დაუძე ხაშლამას ჭამდრე დიდ მარხვაში. თავზე რომ დავადექიმ შენ წინამძღვარი იოანეს თეთრწერებიან ჯადოქარს. 27 მუხლი გავაგზელოთ. კაცი გეყოლებან კულელი. წარმოიდგინე, რა ქვია იმას. მძღოლად ძღოლად იმ აი კაცის კოლობაში ყავს ფხილებული აი ფაქტორით ის კაცი ხეში უნდა იყოს და ძღოლად უსის ის ადამიანი ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ადგას უთო ტყვია და კაცის მკვლელი ადამიანი ძღოლად ახოს კარგი რა იოანეს წიამძღვარო მამა დაუდის თეთრწვერებიანი მელა თუ რა ვიცი ერთ წელი გალობდით მან და ბოლოს გამოყარა აი წარმოიდგინე რა გაგება ბიჭო ეს არის ქრისტიანობა შევარცხინე მე შენი ქრისტიანობა შე იოანე შენ რა საკაგლიჯო სათითაოთ უნდა იწერე და ესენი ძახია მართმადიდებელი მამებს და განწმენდილებს ქრისტეში. ვაი თქვენს პატრონს რა. 27 მუხლი. მოიოსანე უფალო ისინიც ვინც იტანჯება ძლიერი ტკივილისა და მძიმე შეხულებრივი ავანტყოფობებისგან. მოულენე მათ წყალობის ანგელოზი და დაამშვიდე მათი სული, რომელიც მათი შეხული ძლიერი ტკივილებითაა დატანჯული. უფალო ასევე შეიწყალე ისინი ვინც სასტიკი ბოროტი და უღმერთო ადამიანების ხელში იმყოფება. მალე მოვლენა მათ მოწყალების ანგელოზი და იხსენ ისინი უღმერთოების ხელთაგან უფალო და ღმერთო დამშვიდე ყველა ვინც უდანაშაულოდ განესწის ყოველგვარ უბედურებას 22 მუხლი უფალო მოფინე ნათალი შენს წმინდა ეკლესიას რომელიც შენი სისხლითა გამოსყიდული და ე მასში იცოცხლოს შენმა ჭეშმარიტმა სამყარო რომელიც შენს წმინდა მოციქულებს უბოძე შეაკავშირე ის მткиცე სიყვარულის წმინდა კვანძები და ე მეამბოხეს არ კონდეს მასზე ძალა და აშორე მას დევნა ამბოხი და უმი როგორც შინაგანი ასევე გარეგან და ე მეფეები და მღვდლები შეკავშირდნენ დიადის სიმშვიდით და სიყვარულით რათა მათი გონება ბუდაჟამს იყოს სავსე შენი ხილვით და იყოს წმინდა რწმენა შენი მრევლის კედელი მე კი ცოდვილი მათი ლოცვით ასევე გამხდე ღირსი ვიყო
ყოველწამ შენი წმინდა ხელის ძლიერი მფარველობის ქვეშ, რომელიც არის შენი ჩანაფიქრი, რომელიც ყველაფერს მოიცავს. ანუ აქ ისააკას რომ დაასახელა სამღვდელოება, მეფეები და მრევლი გამოყო ერთმანეთისგან, რაც ასევე არასწორი ფორმა არის, იმიტომ რომ შეუძლებელი არის ეს სამივე ტიტული კონდეს სხვადასხვა ადამიანებს და ქრისტიანობაში ზედამდგომობა აღარ არის, ვისაც თქვენ შორის პირველობა უნდა იყოს თქვენი მსახური. წოდებებით ადამიანები აღარ განსხვავდებიან ერთმანეთისგან მეფის, მღვდლისა და მრევლის სტატუსით, არამედ ყველანი არიან ქრისტეს სამეფო სამღვდელოების წევრები. ეს მე უკვე შეცდომაა შეტანილი აქა. ამიტომ მართლმადიდებელი დოქტრინა თავიდან ბოლომდე არის სიმცდარე. სიმცდარეში არის ჩახჩობილი ჯერ კიდევ რომის იმპერიიდან მომდინარე, იმიტომ რომ ქრისტიანობის გავრცელების მომხრე არ იყო რომა, დაანგრია ძირი, გამოუთხრა მთლიან ებრაულ ტრადიციას, ტაძარი დაანგრია და შეუძლებელი არის რომ გამზერებული იყო მოსეს ჯურის, რომელსაც ქადაგებდა პავლე მის აღსრულებაზე. შეუძლებელი არის მოსის, რომ იყოფილიყო გამტარებელი ქრისტიანული დოქტრინის. ის არის გამტარებელი სატანური ძალაუფლების, რომი კი არ იცავს სატანას მოსვლისგან თავის ხალხს, არამედ გზას უმზადებს რომი სატანის მართველობას და მოსვლას. იცოდეთ მეგობრებო ეს, რომი არ არის მოწინააღმდეგე ანტიქრისტეს, როგორც იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ერთადერთი რომის სახელმწიფოა, რომელიც აბრკოლებს თქვათ ქრისტეს, ანტიქრისტეს მოსვლას. ნუ რას უკასრავად, რომი პირველი სიბილწის და გარყვნილების ბუდე იყო მთელ მსოფლიოში, რომლის დროსაც მაცხოვარმა ინება შობა მარიამის კარათა და გაეცამტვერებინა ზუსტად როც რომაელები დასდევდნენ მოსაკლავად ქრისტეს და ებრაელების მეშვეობით, ებრაელებიც ხო, რომაელებიც კი კლავდნენ ხალხს და რომაელებიც გამოიყენა ღმერთმა იერუსალიმის ტაძრის დასანგრევად. ასე რომ როგორი რაღაცა იცი, არაფერი არ ხდება ისეთი, რაც ღმერთის ხელს არა, თუნდაც ფარაონის ჯარი რომ გამოიყენა, ხო, იმისათვის რომ ათამისის სახელი განდიდებულიყო სამყაროში და მაგალითი მეცა ერებისთვის, რომ ღმერთი აღზრავს ბოროტმოქმედებს, კეთილმოქმედებს, ეს უშვებს ამას აღზრომას, მაგრამ ამავდროულად თანახებს მის ძალასაც. ღმერთი იცავს თავისიანს. ამიტომ უნდა ირწმუნო უფრო მეტად, რომ უნდა გაშობეს დროსაც და ჩავარდები აღაპრო ღმერთის მიმართხილები და დაინახო მისის სასწაული. გადაგარჩინოს ბოროტმოქმედი კაცის ხელიდან უფალმა დიდება მას. 29 მუხლი წავიკითხოთ. ქთხოვდა გევედრები უფალო, გაახადე ღირსი ყველა გზასაც და ნიჭიშმაიდან შეგისნო შენ, რათა მათ შეიძლება შენ დიდება. 25 მუხლი. იმათთვის კი ვინც ამ ქვეყნიდან წავიდა, სათონ ცხოვრებას მოკლებული და რწმენას მოკლებული იყო, იმათთვის ძველი იმ ცხეულის სახელით, რომელიც მათგან აიღე, რათა სამყაროს ერთიან შეკრული ცხეულისგან მადიდოთ მამა, ძედა სულიწმინდა ზეციურ სამყოფეში და იმ მეტარებით, რომელსაც დასასრული აქვს, არა აქვს უკუნიტი უკუნის ამდე ამი. დამთავრდა მეგობრებო ეს ლოცვა, მე ამბობს ესეთ რაღაცას, ეს აკასური, რომ ეს ჯელობაო ადამიანში, იმიტომ არის რომ სულიწმინდის მადლიო, ასე ვთქვათ, მიიღოსო საუბრის წყალობითო და ისინი წმინდნენ ამ სიტყვის მეშვეობით და ჩვენი ტანჯით უნობლიოცო და ტკივილით ვაუწოთ ყოველივე ეს უფას ჩვენი შინაგანი მდგომარეობა და ეს მოკლედ აყალიბებს ასე თქვა თავის ბოლო იმაში, რომ ტაძრათა ქსეული, სხეული არის სულიწმინდის ტაძრათა ქსეული, ჩვენი სხეული და ამიტომ უნდა გაუმზადოთ მას სულიწმინდისათვის, სხეული წმინდათ უნდა გაუმზადოთ, რადგანაც სულიწმინდა დაიმოვადოს ჩვენში. სუფთა უნდა იყოს ჩვენი სხეულები, ანუ ღვთის ტაძარი, ჩვენი სხეული, რომ შემოვიდეს სულიწმინდა და დაიმოვადოს ჩვენში. დაისადგურებს ჩვენში ღვთაება და მისი ნება იწოცხლებს ჩვენში, როგორც ზეცაში, ასევე დედამიწაზე. და არა მარტო იქ, არამედ აქაც. დაგემშვიდობებით მეგობრებო. იმედია ნაყოფიერი საუბრები გქონდა, ნაყოფიერი ლოცვით მდგომარეობა, აღხსენით ლოცვის ფორმები და ამავდროულად გავიგეთ თუ რა არის ქრისტიანისათვის მნიშვნელოვანი და რას ნიშნავს იყო ქრისტიანი და როგორია ქრისტიანული შინაგანი მდგომარეობა, ოდესაც დაცლილები ვართ ყოველგვარი ბოროტების ჩადენისგან და ვისი დამსახურება ეს სულიწმინდის მადლის და არ დავიღლები ამაზე საუბრით, მეგობრებო. კარგად იყავით, დაგემშვიდობებით. დაე ქრისტეს მადლი იყოს ყველა თქვენგანთან. ამინ.